ახალ აღთქმაში გვაფრთხილებს ტიმოთეს პირველი წელი, ტიმოთეს მეორე წელი სადამრიგებლო წერილებია. გახსოვთ მისამე მეოთხე თავი პირველი წერილში, ასევე მეორე წერილის ერთი არის 6 თავიანი, მეორე არის 4 თავიანი, რო იცოდეთ ეს ტიმოთეს წერილი. გვაფრთხილებს სიმდიდრეზეც არის ლაპარაკი. მოკლედ არის დახასიათებული დიდრებზე გაფრთხილება, რომ ვინც ვერცხლის მოყვარულია, ყველა ვარიანტში რო გავა მაგაში, პრობლემებით შეექმნება. და მართლაც ეგრეა. ყოველთვის პრობლემა აქვს ვერცხლის მოყვარეს. ვერცხლის მოყვარება ქართულში თარგმანი არის სხვანაირად რო თქვათ კიდე მამონა, სიმდიდრე, აი გამდიდრება რო გვინდა სულ. განა ის რომ აუცილებელი გაქვს. აი გამდიდრება გინდა რა. და არ არის ახალისებული საღვთო წერილში რო გადახვედი აი სიმდიდრე, ფული რა დამოკიდებულება უნდა მქონდეს სიმდიდრესთან. და ყველგან ეს არის როგორ ზღვარი არის დადებული. რომ თუ გადაცდები ამას აუცილებლად თავი გაგწურება. სოლომონს ეგ არ მოვიდა. სოლომონი იყო, ვინც აი მაგ იმას გადააბიჭდა და ზედმეტად გაერთვა ამ რაღაცა სიმდიდრის დაგროვებაში და სიმდიდრეში შედის ყველაფერი, ქალები, ვერცხლი, ოქრო, ცხენები, ყველაფერი შედის. ხო, მდიდარი ხარ, კაცი თუ ყავს 1000 ცოლი ახლა, აბა რა არის ახლა? ამაში ყველაფერი აი განმაზოგადე, ესეც შედის. არ გიგონოთ ეს რომ მდიდარი იყო სოლომონი ყველა მხრივ. გაერთვა ამით და გადააბიჯა აი მას დაწესებულ ნორმას და ამიტომ იყო რომ მას ეს წინასწარმეტყველება მისი შემდეგ მემკვიდრეებს რა დღეში ჩავარდა სახელმწიფოურად გაიყო. თვითონ კი მოინანე მთელი რიგი რაღაცა, მაგრამ შენ რომ მოინანე და გადარჩი შენი საქციელით ნახე ქვეყანა რა დღეში ჩავარდა. ქვეყნის თავკაციც ახარ და შენ გადარჩე, კარგია, ეგეც კარგია, მაგრამ შენი გამოისებით ნახე რა დღეშია ვიღაცები. ამდენ თუ რა ვარ ცეთი გადამული ჩვენ არა ვართ აბსოლუტურად ინდივიდი რომ მე გადავირჩენ ჩემ თავს და სხვა ფეხებზე მკიდია მაგრამ თუ მე ჩემი მოძღვრებით ჩემი იმეებით ვიღაცა შევაცდინე მე კიდე ჭკვამეყო იმდენი რომ ბოლოს მოვინანე მართლა გულწრფა და გადავრჩი თქვენ რო იმ მოძღვრებას გაყვებით ხო დაიღუპებით ამიტომ იცით რამხელა პასუხისგებლობა აქ მთელი რიგი რაღაცეებში აი მას გვასწავლეს ბიბლიაში ეს სოლომონის დავითის ისენი არ მოიდგინეთ როგორი სიყვარული აქვს დავითს აბესალომის ძალიან მაგრა უყვარს ეს შვილი და რამხელა ტრაგედიაა როცა შვილი დაგდებს მოსაკლავად თან ისეთი შვილი ვინ შენ გიყვარს ესე იგი შენი საყვარელი შვილი დაგდებს მოსაკლავად და რატო იძახი ტრაგედიაც შენ ვერაფერს ვერ გაუბედავ იმიტომ რომ გიყვარს ის კიდე გიმეტებს დავითი გაერიდა რა დაუტოვა წავიდა ბოლომდე ესე იგი სიყვარული შეინარჩუნა და სხვასაც უთხრა თუ ისეთ მომენტში ჩავარდება არ მოკლათო მაგრამ მოკლეს ხო და სწორიც იყო ხა შენ ახლა ჯარი გამოყვა რაღაცა და შენ შვილზე შეყვარებული ზეგი რა უცნაურია რა ტრაგიკული არის მამა რომელიც შვილზე შეყვარებული გაგიჟებული გადარეული ეს შვილი სარგებლობს და მამას განუდგა და მოსაკლავად დასვეს ეს კიდე მიუხედავად იმისა რომ ამას აჯობებს სამხედროთი ყველაფრით გამოცდილი მებრძოლი არის არა უყვარს შვილი და გარბის და ტოვებს დრით დამთავრდა ხო ნახეთ მოკლეს ეს ღმერთმა ესე დაუშვა და მაინც დაიწერა ხელი ღრიალითა და იმით რომ იცოდა რომ ეს სამუდამოდ ჩორდებოდა თავშიც ისე ბიბლია გვეუბნება რომ დავითი აბესალომს სამუდამოდ დაშორდა ეს იცოდა მან მაგიტომ უნდა რომ რაღაცნაირად იგი ბოლო შანს უტოვებდა ნუ ღმერთიდან რომ არ მოკლათ იქნებ რაღაც მობრუნდეს რომ ვინ შენ გიყვარს გინდა რომ მარადისობაში მასთან იყო გამოიტერა ისე რომ დაშორდა სამუდამოდ ხო გამორიცხულია მათი შეხვედრა არ უცნაურია აქ შევიყვარე და მე სიყვარული აქაური სიყვარული მარადისობაში თუ არ გამყვა საშინელებად ვინ თუ არა დავითმა იცოდა აი ეს განაპირობებს იმას რომ დავითი თვითონ არ კლავს შვილს ელოდება მობრუნებას ესეთი დიდსულოვანია ღმერთი ჩვენს აი კაინს მაგალითად დაადო ნიშანი და უთხრა რომ თუ ვინმე შეხვდება მას შური არ იწიოს იმიტომ რომ ბოლომდე ცდილობს ღმერთი რომ მოავორნოს ადამიანი მოbrunდეს იქნებ თავი გაგინათეს მართალია ღმერთმა წინ და წინ ყველაფერი იცის და ღმერთმა დაუშვა რომ სოლომონი თუ დავითს გონია რომ ეს მოbrunდება ღმერთმა იცის რომ აბესალომი არ მოbrunდება და ამიტომ დაუშვა ეგა და განიცდის მაგას ძალიან მაგრამ მაშინ როდესაც პირველი ბავშვის აი ის რომ უღალატა თავის ხელქვეითს და მისი ცოლისგან შვილი აიყვანა ის რო გარდაიცვალა ეს დირო და ხო 7 დღე და იმარხულა მთელ ამბავში იყო და მე რადგა და ესეთ რამეს იზახის რომ ის ვერ მოვა ჩემთან მე მევალ მასთან ამაში დარწმუნებულია რომ იმას შეხვდება აბესალომში არა აი ეს ადგილი არის ყველამ კარგად უნდა იცოდეს რომ ახალ შობილი ბავშვი რომ მოკვდება ის 4-ში მიდის და აბესალომი სრულწლოვანია ის დაიღუპა
დაღუპვა ნიშნავს ღმერთთან ის ადგილს ვერ დაიჭერს და დავითი ღმერთთან არის. ესე იგი ჩვენ ერთმანეთს ვერ შევხვდებით. ხო, ის სატანის გზას დაადგა და გაქრობით არ გაქრება. და აი ურიას ბერშებასთან გაჩენილი შვილი, რომელიც ღმერთმა გაიხმო ამით, რომ დაესაჯა დავითი და რაღაც ჭკუაზე მოსულიყო. ხო, იმიტომ რომ ის უყვარდა, ხო, ის აშკარად, ხო, ახლა 7 დღე ძალიან ბევრი ადამიანი შვილი ფეხებზე კიდია და ამ დავითს ეთყობეს ვირსავი ან უყვარდა ან რაღაც რა ძალიან განიცადა, ხო, გადაირივნენ ხელქვეითები, როცა კიდე ეს ლოცულობს თელ ამბავში არის, არ ჭამს, არ სვამს და მოვიდა ცნობა, რომ ბავშვი მოკლა. როგორც კი ცნობა მოვიდა, დაიფერთხა ესა და წავიდა, დაიბანა ჭამა, დაიწყო გაუცა ყველა ესეთმა სიმშვიდემ. იმიტომ რომ მას ესეთი ფრაზა ჰქონდა, ის ვერ მოვა ჩემთან არ მოვიდა, მე მივალ მასთან. და აი აქ უკვე ჩანს დავითის ზერწმენა იმისა, რომ ეს მამაშვილი ერთმანეთს შეხვდება და აბესალომში ეს არ არის. არც საულში არ იყო უსაურის მიმართ გულგრილი, იმიტომ რომ თავისი ცოლის მამა იყო. და მაგით ძალიან განიცადა. ერთხელ არ მოკლა, მეორედ არ მოკლა, ელოდება. ეს დავითი ესე აკეთეს, მაგრამ ღმერთმა წინ და წინ ეხედება და იცის, რომ ეს არ მობრუნდება. ასევე აბესალომზე ღმერთმა რო დაუშვა სიკვდილი, ევანიცის ყველაფერი, წინ და წინ იცის, დავითმა ხო არის. აქ ჩანს დავითის და ღმერთის რო ერთმანეთს დაუპირისპიროთ, ნახეთ რა უპირატესობა ღმერთს და რა თქმა უნდა აქვს. მე ადამიანური იმებით უყურებ, ის კიდე დროს არ ექვემდებარება წინ და ყველაფერი იცის. და ამიტომ დაუშვა, თორე ისე დავითის სიყვარული აბესალომსაც დატოვებდა, თუ ღმერთი გაიგებდა და გაგებულიც ექნებოდა, რომ ეს ყველა ვარიანტში აბესალომი მოbrunდებოდა. აბესალომი არ მოbrunდებოდა, არა. თორე რამოდენიმე შანსი გაუშვა ხელიდან. ერთხელ აპატია მამამ, იმან უფრო და უფრო გათავხედდა. უფრო მეტი დაიწყო დევნად მამისა, ჯერ დაარღვია ყველა ცნება. მამისა და შვილის პატივისცემა. მერე ეს ღმერთის მიერ განწესებული იყო, აბესალომი არ იყო განწესებული ღმერთის, ღმერთმა აკურთხა საულის მერე იმას რო წაერთვა მეფობის ტახტი, ამას მიეცა ცნობილია. და შენ ახლა ვინ მოგცემს იმის უფლებას, რომ ღმერთის ნაკურთხი კაცი გამორიცხულია, რამე დააკლოთ მაგას. და ვერც ვერავე ვერ დააკლო, ხო? ღმერთმა დაასვა ტახტზე ეს იქნება. შენ მუქრები ეგრე სად არის, გინდა ხალხი გადაიბირო, აიჯანყო. ხო, დაისაჯა აბესალომი, დაისაჯა, თორე ის ფაქტორად ღმერთს აუჯანყდა და არა დავითს. ყველა ჩვენთაგანი განა ერთმანეთს უჯანყდებით, ღმერთს უჯანყდებით. ქრისტიანი ყოველთვის ესე ფიქრობს. საულის ისტორიაში, დავითისა და აბესალომის ისტორიაში ღმერთი უყურებს ორივეს. დავითი არის მისი გულის სწორი და მოსიყვარულე, ესე ვიცით ჩვენ. აბესალომი არის, მაგრამ დავითი და აბესალომის ურთიერთობა ღმერთის თვალიდან არ არის დანახული, ეს არის მამის დანახული თვალი და ყველაფერს ესე იგი აპატიებს. მაგალითად აპატიებს, რომ შვილი მოუკლა. შვილი მოუკლა, ის ვინც მოკლა აბესალომი, ეს დავითის შვილი იყო, ნახევარი ძმა. და არ იქნება იმის გამართლება, რომ ის ნახევარი ძმა ამის დას, აბესალომის დას, ღვიძლდას და არა ნახევარ დას აუპატიურებს თამარს. ღმერთი ხო ესე არ უყურებს. დავითმა ნახეთ ეს ერთი შვილი, ესე იგი იწინა პლანზე აბესალომი ისე წამოწია, ერთ შემთხვევაში ღმერთი უყურებდა დავითი როგორ მოიქცეოდა. დავითის შეცდომა, აი როგორც ჩვენთვის გაკვეთილი და რა უნდა ვისწავლოთ. დავითის შეცდომა ის იყო, ღვთის კაცი რო არის. ღმერთთან შეცდომა მას არ აქვს, მაგრამ ერთია რო გიყვარს ღმერთი და მეორეა ახლა ამ ხილულ სამყაროში შენ ამ ღმერთის სიყვარულს როგორ გამოიყენებ ცხოვრებაში. აი აქ დავითი აი ემპირიული მასში ყოფით თემაში ჩაიჭერა. ესე იგი შვილებში უფრო მეტად აბესალომი გამომარჩია. და აი ყურად არ მიიღო გაუპატირებული თამარი, როგორ ის არ გიყვარს. თუ აღმოსავლური გაგება ამუშავდა დავითში, თუ აღმოსავლური გაგება კაცებში არის ქალის გვერდზე გაწევა ქალიშვილისა და ბიჭების მეარჩევა. ნუ აზიაში, იცით, საქართველოს კავკასიაში და წესია ქართველებისთვის და არა მარტო ჩეჩნებისთვის და მუსულმანები, ნუ ქრისტიანებზე ვლაპარაკობთ კავკასიურ ქრისტიანობაში, ქართველიც ვერ ამაღლდა ისეთ დონეზე, რომ შვილი რო ებადება, სქეს არ აქვს მნიშვნელობა. დავითს ეს თუ მოუვიდა თამარი ხო გააუპატურა ძმა, შენმა შვილმა, შვილი შვილთან შევიდა. კავშირშიც ძალიან ცუდად გავხდა, თვითონ არ ჩაერია. აბესალომმა დაუყარავდა ამას, დაპატიჟა და მოკლა თავისი ძმა, ნახევარი ძმა და ეს დაიყო მისი. და ამით შური იწია. რო გაიქცა დავითი მე საქმე მეაფუჩეჩა. ხო, აი წაუყურვა რა, იმიტომ რომ ძალიანძლიერად სიყვარული რო იყო გაბატონები აბესალომის, ცოტა სირბილით იმოქმედა რა. და ვითომ აი გაებოდა, მაგრამ შემოირიგა, შემოვიდა და ისევ გააგრძელა ეს. არა და ეს რო ჩარეულიყო ამ ამბავში, ყველაფერი მოწესრიგდებოდა. არ მაგრამ მარტო ღმერთი გიყვარს, ახლა ღმერთი რო გიყვარს, ეს კაია და კარგად იქნება, მაგრამ ამოცანა ხო გვაქვს აქ. ერთია რომ მივიზახო ღმერთი ყვარს გვყავთ, მაგრამ ახლა მე თუ ღმერთი მიყვარს და ღმერთთან ვარ, როგორი ურთიერთობა მაქვს მე მოყვასთან, იმიტომ რომ ღმერთმა თქვა ღმერთისა და მოყვასის სიყვარული. ღმერთი მიყვარს, მაგრამ მე ცხოვრობ საზოგადოებაში, ადამიანებში, მიკრო სამყაროში, ოჯახში და მე საზოგადოებაში. აი იქ როგორი ამას ღმერთი ყურადღებას აქცევს.
აი რასაკეთებ შენ ისიც რომ თქვა აი ღმერთის ნება შენს გაგებას გაცდის და მოიცვას ის ადგილი რომელშიც ცხოვრობ. აი აბსოლუტურს ეს ვერ შეიტანა მან. ან უნდა დაესაჯა მას გაცილებით ჯობდა დავითს დაესაჯა ვიდრე ღმერთს ჩამოეწერა. ამარო დაგჭირს რაღაც ჭკუას ისწავლი. მაგრამ როცა უკვე შენ ესე მიიღებ ამას გამიგე რომ ძარსჯი არაფერი ტრაგედია დადგინდება. აი ამ სიუჟეტებით მე ცხოვრებაში მაგრავს სარგებლობ. ვსწავლობ რა. არ მომივიდეს. აი ეს რომ გადმომაქვს მე ცხოვრებაში და გადავხედე ილუსტრაციებს მხატვრულიდან, დოკუმენტურიდან, იცით რა მაგრამართლებს. და დასკვნას ვაკეთებ ასეც. აი რას ვიღებ? რომ გადმოვიტანე შეცდომა რომ შვილთან ესეთი დამოკიდებულება დაგღუპავს შენს და შვილს. შეიძლება შენ გადარჩე, იმიტომ რომ ღმერთის მოყვარული არ დაუკვირმია პირით, მაგრამ იმას რო ღუპავ, შვილს ხო ღუპავ. დავითს ეგ დაავიწყდა. შვილის დაღუპვაში დავით წვლილი აქვს, მაგრამ ამისთვის ის ოჯახში არ წავა. იმიტომ რომ ამას მაგრა უყვარს ღმერთი. ეს ახალ აღთქმაში ნახეთ უკვე როგორ არის ეს მოწესრიგებული უკვე მაღალ დონეზე პავლეს წერილებში. ეს უფრო მაღალი მასზე აწეული მთელი ეკლესია. იქ ეკლესია არ არის ძველ აღთქმაში. მაგრამ აქ არის ურთიერთობები. ერთი არის ძალიან ესეთი შეყვარებული ღმერთზე დავითი, ღმერთის სიყვარული აქვს დავითს, მაგრამ ოჯახში არეულობაა მაღალ დონეზე. ვერ ალაგებს. და თუ ოჯახში ვერ ალაგებს, სახელმწიფოსაც ვერ დაალაგებ. მაშინ სახელმწიფო ვინ დაულაგა? ღმერთმა. იმიტომ რომ სახელმწიფო უკვე ღმერთის კუთვნილებაა. მთელი ეს ხალხი. ის ზოგადად ყველას უყურებს და შენ მონაწილეობ, დავითი მონაწილეობდა ღმერთის ნებაში. აი ეს ბევრმა შეიძლება კითხვის პროცესში გაუშვათ მხედველობაში და რა პრაქტიკულ გააკეთებლის გვაძლევს ეს დასკვნა. არასოდეს შობელმა, ღმერთის მოყვარე მშობელმა ღმერთის კანონებით უნდა იხემძღვანელოს და არა თავისი იმეებით. ღმერთის არის შვილი და არა ჩვენი. დავითს უნდა ცოდნოდო აბსოლუტური ეს ღმერთის შვილია და აუცილებლად უნდა დაესაჯათ ეს შვილი რომ მოკლა. დასჯეს რა თქმა უნდა მეთოდები სხვანაირი, ხო? არ გააკეთა ეს მან. და ნახეთ ტრაგიკული იყო. ხელი შეუწყო რომ შვილი მას სამუდამოდ დაშორებოდა. ღმერთი ხო მაგარი ის არის. დაუჯეროთ რა იმას. დავითს და ვერ ჩვენთაგან ვერ შევეტარებით. იმიტომ რომ ის თვითონ ღმერთი იძახის ამას. მაგრამ როცა შენ იძახი რომ მოყვარე ხარ ღმერთის აი ეს კეთილი და პატიოსანი მაგას რაჯობია, გადარჩენილი ხარ, 60-ით შეხვალ, გამოსყიდული ხარ, მაგრამ აი შვილთან შენი დამოკიდებულება სწორია და შენთან შენი დამოკიდებულება იმას არ დაღუპავს. დაღუპავს იმას. ამიტომ რატო არ აძლევ უფლებას ღმერთს, რომ ღმერთმა იმუშაოს და შენ არა? ამ შემთხვევაში შენ მობრუნდი და ღმერთს გადააბარე. ამათ შანსი აქვს რომ მოინანიონ, იმათ არა. აბსოლუტს შანსი არ დაუტოვა დავითმა. თორე ეს ახლა ყველა ვარიანტში ღმერთს მაინც მოუხმობდა. ყველა ვარიანტში. როგორც სოლომონმა ღმერთს მოუხმო ყველა ვარიანტში, რამდენი სისულელე გააკეთა. ყველა ვარიანტში მოუხმო 100%-იანი გადარჩა. ეგ ცნობილია. მაგრამ სხვები შვილები, რობოამი მაგალითად. დააღუპა რობოამი სოლომონს. აი რატომ არის ჩვენი ჭკუის სასწავლო რო წერია დაწერილი ეს? როგორ უნდა ვიცოდოთ, ვიყოთ მარტო ეგოისტი ქრისტიანები, რომ მე გადარჩი და სხვები დავღუპო? მე ხო გადარჩია რა. ამიტომ ურთიერთობა ქრისტიანისა საზოგადოებასთან ძალიან საპასუხისგებლოა. შენ არ გააფუჭო საქმე რა, არ ჩართო შენი სენტიმენტალიზმი. იმიტომ რომ შვილი შენი არ არის, აბსოლუტური დავითის არ იყო. ეს იყო ღმერთის გაჩენილი. და ეს რომ სწოდნოდა მაგას, აბსოლუტურად შეინარჩუნებდა, მაგრამ ღმერთი ხო არ გეუნება ამას ესეთი იმით. აბა როგორ მოიქცევი შენ? თორე შენ კი მოწონებული ხარ და უყვარ ხარ ღმერთს და ღმერთიც გიყვარს, არ არის პრობლემა. ხო, არანაირად არ არის პრობლემა. ახლა პარალელზე იობის ოჯახის ისტორია. იობი არის ძალიან ესეთი მართალი კაცი და შვილებთან ურთიერთობაც აქ ძალიან სწორი. არც არ არის აღწერილი რომ რაღაც ისეთი ხდება. აი, არგი ის არის, ყველა ცალ-ცალკე არის, მაინც იობი არენდობა შვილებს და შვილების მაგვირად აკეთებს სხვა შესაძიროებს, ლოცულობს შვილებს. ესე იგი, ნახეთ, ბოლომდე მაინც არენდობა შვილებს და დამატებით კიდე ღმერთს თხოვს რომ შვილებზე მთელი წელი. ესე იგი, მუდმივად ეს შვილებზე ფიქრობს და შესაძიროებს აძლევს. შესაბამისად, შვილებიც ნორმალურია, მაგრამ როცა უკვე იობის პრობლემაა, მან და იობი არის და არა შვილები, აქ უკვე ყველა მისი შვილები სამოთხეშია. აი რა ახარებს ამას. შვილები არ არის პრობლემა, სიკვდილი კი არ არის პრობლემა, როგორც დავითის ბერშებასთან შვილი სამოთხეში წავიდა. ეს დავითმა იცოდა. ასევე იცის იობმაც. თორემ იობს პრობლემა ქონდა რისი? იცნობდა თუ არა ღმერთს ისე როგორც ეგონა იცნობდა და ღმერთმა თავითვე იობი ჩათვალა მართალკაცად, მაგრამ მთელი ის იშლება დისკუსიაში იმ სამი მეგობართან ერთად, მაგრამ 38 თავიდან 38, 39, 40-ზე ღმერთი რო შემოდის, უკვე მიდის დიალოგი. აი მაშინ იძახის იობი, ხედავ გავჩერდები ბაგით აღარაფერს აღარ ვიტყვი. მითხარი აბა, აი კითხვები. მითხარი სად იყავი როცა ეს იქონებოდაო? განა იცი რამე? დისკუსიებში რო შევიდნენ და აი ამ თავით მოთხრილი არის მთელი თეოლოგიის ისტორია. თეოლოგიის ისტორია ღმერთის მტკიცება არის.
სასაცილოა ღმერთს ამტკიცებდა, როცა ღმერთი თვითონ მოვიდა. და ერთ-ერთმა თეოლოგმა გერმანიიდან, ჩემი ყოფილი სტუდენტი მე გერმანიაში წავიდა, გითხრა და ამერიკა და თეოლოგია და მოთხარი ღმერთს მტკიცება რა თქმა უნდა ღმერთი ბიბლიაში არის მეთქი და გაეცინა და ისე მართალი ხარ მართალი კი არა ეს არის რა სამტკიცებთ მეთქი რა თქმა უნდა მტკიცება კი არა შესრულება უნდა იმის აი ეს რომ მოვიდა და გითხრა ესე იგი თეოლოგები ღმერთის არსებობას ამტკიცებენ და ღმერთმა რაც თქვა იმას არ ასრულებენ რა თქმა უნდა ღმერთის მტკიცება ჯერ ღმერთის არსებობა ადამიანს შეუძლია დაამტკიცოს თუ ღმერთი არ გამოცხადდა იოანე გვეუბნება რომ ღმერთი არავის არ უნახავს გამორიცხულია რა რაც ნიშნავს მთელი თავისი დიდებით აბსოლუტი რა შეიძლება შევიმეცნო მე ღმერთს ვნახავ იმ დონეზე რა დონეზედაც გამიცხადებს თავს ედემის ბაღში ღმერთი აბსოლუტური გაგებით კი არ იცოდა ადამა და ევა ეგ რო ცოდნოდათ იმას გააკეთებდნენ რომ ღმერთს მე მსგავსებითო ღმერთს ადგილს დავიჭერთო ეს რაღაც გარკვეული გამოვლენა დაიჭირეს და მოინდომეს მისი ადგილი რაც დაგვიმალა ღმერთმა აი ახლა ამას ვიგემებთ და გავხდებით როგორც ღმერთები გაცოდენება რა არის სიკეთე მორათება ეს არის შეცდომა მართლაც აბსოლუტს დაქვემდებარებული შეუზღუდავი შეზღუდულს ვერასოდეს ვერ შეიმეცნებს ამ კუთხით არის სახარებაში დასმული ეს და წინააღმდეგობა ნუგანია ნურავის იმიტომ რომ ჩვენ ვიცით რომ ღმერთი განსხეულდა ტიმოთეს პირველი წერილის მესამე თავის მე-16 მუხლი ცნაური არის ხო ეს მე-16 მუხლი ძალიან ძლიერია მაგით თავდება მესამე და გადავდივართ მე-14-ზე აი ნახეთ ღმერთი ესე იგი ესეთი საიდუმლოა ღმერთი განხორციელდა ნახეთ მოვიდა საქმე გააკეთა იტანჯა ჯვარზე გაეკრა და ამაღლდა კანდიდებული. ამ თარდებს მე-16 მუხლი. ესე იგი, როგორ უნდა გაიგოს ეს ადამიანმა? აი რანაირად? აი როგორ მოხდა ამის განხორციელება, განსხეულება ესე, ვაპლაშენი. აი როგორ მოხდა? ეს ხო საიდუმლოა და ესე წერია საიდუმლო ეს. საიდუმლო ნიშნავს იმას, რომ ჩემი გონება აი ამას ვერ ამოხსნის. ღმერთი როგორ შეიძლება ადამიანში შევიდეს, ხო? სხვა რელიგიები ამას თვლიან როგორც გაუგებრობას და როგორ შეიძლება ღმერთის სხეულში მოვიდეს ადამიანის სხეულში არ იციან და იმიტომ ახლა რომ შენ რა ღმერთს გაასწრებ აზროვნებაში თუ რა ჩვენ ვართ შეზღუდული არსებანი თუ მივიღებთ ღმერთის ესეთ მითითებას რომ ჩვენ არსებანი ვართ დამოკიდებული მაშინ შემეცნების კარების მტრევა და ჩაკუჩებით გამორიცხულია რას ვეძებთ რას გავიგებთ რა შევიმეცნეთ აი როგორ გავიგოთ რა ხდება გალაქტიკებში რანაირად აი სადაც გაწვდა თუ სადმე ჩუჩქნეთ ეს მიწები რას მივაგენით ისე მივაგენით ღმერთის მიერ შექმნილი რესურსებს რომელსაც ცუდად ვიყენებთ და ამით ყელყელაობთ და გავკივართ რომ თითქოს პროგრესულნები ვართ არავითარ შემთხვევაში არანაირად ამიტომ ღმერთი არავის არ უხილავს მთელი თავისი დიდებით თუ არა ღმერთმა რაღაც გარკვეული ის მოახდინოს გამოვლინება და ისეც ის ერთ შემთხვევაში მოვიდა ადამიანის ფორმით მე ადამიანის ფორმით რომ ადამიანის სხეულით აღდგა ისევ ადამიანის ფორმით კონტური ისეთ ძველი იყო და განდიდებული სხეული იყო რომელიც შეზღუდულობა უკვე აღარ ახასიათებს ამ სხეულს გადის გამოდის და ამაღლებაც 100%-იანი რეალობა არის ეს არ არის პოეტური სიმბოლო და რაღაცა მითითება რაღაცა სულიერებაზე რეალურად აღდგომ არის რეალური მოვლენა რეალური სხეულებრივი აღდგემა ეს რეალურია და ამაღლებაც რეალურია. ეს ნამდვილია. აი წერია იმ პირველი ტიმოთეს 3:16 რო გითხარით. მესამე თავის მე-16 მუხლი მოინიშნეთ, ნახეთ დაფიქრდით მაგ მუხლზე. ჩვენთანაც აი პრაქტიკულადაც რო გადამამაგ ცხოვრებაში თუ ცხოვრებაში არ ვივახემძღვანელეთ ამით და ცხოვრებაშიც არის ჩვენ გვხდება ცხოვრება, მთელი ინფრასტრუქტურით, ფინანსები, რაღაცები. აი ამით რო ხემძღვანელობთ ჩვენ ძალიან დიდია შანსი რომ გავატაროთ წუთის სოფელი უშფოთველად. მართალია გვიტევენ, რატანა გვიტევს გითხრა იესომ რომ ეს ესე იქნება თუ ქრისტიანი ხარ აუცილებლად შეგავიწროებენ ვითარცა მე ვარ შევიწროებულიო. და ახლა იმასთან შედარებით ჩვენ აფელი შევიწროებული არა ვართ ხო? ეს უფრო ძალიან ესეთ დონეზე იყო. შევიწროებული კი არა, იტანჯა და რა ვიცი რა არ გაუკეთეს ხო. ოჯახური ურთიერთობაში რომელიც ოჯახში დედა მიიღებს თქვათ ღმერთს, მამა მიიღებს ღმერთს და მართლაც მორწმუნეა და ეს გადარჩენილია, გამოხსნილია. ახლა მისი ურთიერთობაში თან როგორია ამას დიდი მნიშვნელობა აქვს. აი რატომაც აქ ყველა მოიკოჭლებს დავითივით და სოლომონებით. ბერშებასი ვერსავიას რო არ იმას ეკნა, სოლომონს კი არ ნიშნავდა ტახტზე დავითი. გამორიცხულია რა, ის სხვა უნდა ამას აბესალომი მეორე შვილი, სოლომონზე არც ფიქრობდა ეს. ნახეთ ღმერთმა მაინც უკვე თავისი ნების გამხორციელებელი კაცი წამოწია წინა პლანზე და არც უსაფუძვლოდ. საბოლოო ჯამში ღმერთი აკეთებს ყველაფერს და უცნაური ადამიანები როგორ მონაწილეობენ ისე რომ არც რობოტები არიან,
მაგრამ მაინც ღმერთის ნებას ასრულებენ ისე რომ ბევრმა არც იცის, ბევრმა იცის. ჯობია გავაცნობიეროთ, რომ ჩვენ ღმერთის ნებაში ვზივართ და ღმერთი აკეთებს ყველაფერს და არა ჩვენ. ეს იმას ნიშნავს, რომ მე ვარ აბსოლუტურად დამოკიდებული ღმერთზე. ესე იგი, ჩემი ცნობიერებიდან წაიშალა სიტყვა აბსურდული თავისუფლება. არა და სატანა ამ ტერმინით სარგებლობს, რომ თავისუფლება, დემოკრატია სად არის ვინ არის რა სად არიან ვინ არის თავისუფალი როცა სხვისი ცხოვრებით შენ ხარ დეტერმინირებული თავისუფალი ხარ შვილზე რო ფიქრობ დღე და ღამე ისე იმის მონახარ რა იმისი საკუთარი თავი დაივიწყდა და იმას ფიქრობ დავითს ეს დაავიწყდა რატომღაც დაავიწყდა ეს რატომ არის ჩაწელი და დატოვებული რომ ჩვენ ოჯახის თავკაცები ვინც არიან დაფიქრდნენ ამაზე განსაკუთრებით ვინც ქრისტიანია აბა როგორ მოიქცა ისა და რა მოხდა მანდ რა მოხდა ნუ აი ეს რა წვლილი აქვს დავითს შეეძლო თუ არა ესე დავსვათ კითხვა დავითს გამოსწორება შეეძლო მოკლედ თუ გამოსწორება არ შეუძლია არც უნდა მიიღო მონაწილეობაში და არ დააჩქარო შვილის დაღუპვა მიატოვე რა აი ამ ხრივ ახალ აღთქმაში უფრო მაგარი რამეა ესე იღუპება შვილი იცის კაცმა მაგრამ არა არაჩერებს აძლევს სიმდიდრეს და წატიო და ის დაბრუნდა უკან ახლა ახალი აღთქმიდან ძველი აღთქმას გავხსნით ჩვენ. აკი ხო თქვით რომ ბიბლიით უნდა პარალელებით გადავიდეთ, გადმოვიდეთ, ბიბლიაში მოვძებნოთ ადგილები გასახსნელი. ესეა დაწერილი ეს. სხვა ფილოსოფიით არ გავხსნათ. ესე იგი შეცდომას აქვს ადგილი, როცა ბიბლიურ სიუჟეტებს სხვა ლიტერატურით ხსნიან, რასაც აკეთებს ფროიდი, ფრომი, უამრავი ისინი ხო, ლენინი და ასე შემდეგ. არ არის ეგ სწორი. რასაც აკეთებდა აკი ბაქრაძე. არ არის სწორი ეგ არა. ან ერთ შემთხვევაში ლიტერატურას მაღლა აყენებ და იხმარებ ბიბლიას. ესე არ არის სწორი. პირიქით ამას ექვემდებარება ყველაფერი აბსოლუტურად. ყველაფერი ამას აი ამის ფეხქვეშ ესე წერია, ხო? და როდესაც ესე ვიხილავთ უკვე ოჯახში, ავერიდებთ თელი რიგ რაღაცებს, ხო? იაკობმაც თავის ოჯახში არგი მაგალითები იმას გას. იგივე მაგალითი ოჯახის ისტორიები, იაკობი, ისააკის ოჯახი, აბრაამის ოჯახი, იაკობი იმიტომ რომ ფართო პანორამა არის, მე დავითი უფრო ფართო არის და სოლომონი. გადებულია რა 1.25-მდე შვილი და ზოგი უკანა პლანზეა, ზოგი წინა პლანზეა. ხო, მაგრამ აბსოლუტურად გამიგეთ, აი სრულიად უუნარო იყო დავითი ოჯახურ საქმეებში. თვითონ კი იცოცხლეთ კაი პიროვნება იყო ღმერთზე შეყვარებული კაცი. მე ახლა ამას რატო ვიძახით დავითი რატომ არის მან ესე იგი როცა ოჯახი აი სახელმწიფო სათავეში ხარ. ესე იგი სახელმწიფოს მონარქიაში სახელმწიფოს ყველა შემადგენელი ნაწილი შენ შვილია. და არ გინდა გაწვდე ამას ადამიანურ ძალებით არ შეიძლება. აი რატომ უთხრა ღმერთმა სამუელს რომ მათ შენ კი არა მე დამიწუნეს. ღმერთის კარში შეიძლება სათავეში მყოფმა ადამიანმა სახელმწიფო კი არა ოჯახსაც ვერ მართავა. და ეს არ უნდა გაუშვათ მხედველობიდან. ესე იგი რაც არ უნდა ჭკვიანი ვიყო, აკადემიკოსი ვიყო მე, ვარიანტი არ არის ოჯახის მართვა არავის არ შეუძლია ღმერთის გარეშე. ხო თქვა არაფრის კეთება არ შეგიძლია თუ ჩემოთ. რატომ არ გჯერა ეგა? რატომ გონიათ რომ ეს საკითხი არის შენ? ზოგადად რწმენა არის იმის აბსოლუტური რწმენა, რომ აბსოლუტურად ყველაფრის განკონტროლებელი ღმერთია. დავითს ეს კარგად იცოდა რა თქმა უნდა აბესალომს არიდებდა იმ სისულელებს, იმიტომ რომ შეცდომები იყო, არ ჩაერია, არ განიხილა საქმეები, შვილებმა აურდაურიეს ყველაფერი, მიუშვა თავის იმაზე. გამოყენებული იქნა დავითის გავლენა, ფული, სახლი, სასახლეები, შვილების ცალ-ცალკე ცხოვრება იმის, ამის. და ეს გაერთო ამ ტერიტორიების შემოერთებით, ბრძოლებით, ომებით და არა, კაია რომ კაი ისახარ, მაგრამ ოჯახში ნული. და ეს არის ჩვენ ჭკუის დასარიგებლად. რომ გადმოვიტანოთ ახლა ჩვენ მაგალითებზე კიდე ადრეც ვთქვით ახლა ვიმეორებ. აი რითი ვსარგებლობ მეთქი, როცა რაღაცა ეს შემოდის და ბევრისთვის რო გაუგებარია, შეიძლება აღქმური ვიყო როგორც აი მკაცრი, როგორც ეს. არა მეგობრებო, რა მკაცრი ეს მკაცრი, აი მე არ მინდა დაიღუპოს ჩემი ახლობელი. მიყვარს და იმიტომ. დავითს ხო უყვარდა აბესალომი. მას არ უნდა რომ დააღუპულიყო აბესალომი, მაგრამ რა გააკეთა ამისთვის? პირიქით მოქმედებით მან ისე გააკეთა, რომ დაიღუპა. რაც შეეძლებოდა მას უნდა გამოიყენებინა და ღმერთს გადააბარე რა. არ იყო საჭირო გამოიხმე ისევ იქიდან რომ გაიქცა. დაისაჯოს შვილი, მაგრამ შვილი მომიკალი რა. შენ მოკალი შვილი, არა კლა არ დამენახო. მან შერიგება მოახდინა, ტექნიკურად მოტყუდა, მოვიდა აბესალომი დაიწყო ისევ ესეთელი ამბები. თან კიდე დარღვეული არ აქვს მთელი რიგი რაღაცეები. დარღვე არა, როდესაც სათავეში მოდიხარ, გითხრა ღმერთმა რომ არ შეიძლება მოიყვანო ბევრი ქალები. შეასრულე რა ეს რა. სათავეში ხარ უკვე შენ, ვერ გაწოდები. ეს დაარღვია, ჯერ სახელმწიფო სათავეში არ იყო იაკობი. ხო, მაგრამ ის მოატყუეს ერთი.
მაგრამ ჯერ არ არის სახელმწიფო და იქ ოჯახში იყო რა ხდებოდა და ამ პატარა ოჯახის სიმბოლო უკვე სახელმწიფოა 2 მილიონიანი. თუ იაკობმა ვერ გააკეთა ვერაფერი, დავითი როგორ გააკეთებდა? ამიტომ ახლა ღმერთი ერევა იმის ოჯახში და წამის ოჯახში. ესე იგი, კარგია რომ შენ გააკეთო ესე, თუ არა და ის პროვიდენციულად მაინც თავის გეგმაში განახორციელებს თავისნებას და ამას მოყვება ბევრი ტრაგედიები შენ ოჯახში. თუ პროვიდენციულად მაინც ღმერთს ვერავინ შეუშლის ხელს. ხო, ვერ შეუშლის, გამორიცხულია. იუდას ესეც უნდა ცოდნოდა. ამიტომ აი ეს თეოლოგიები რო ამტკიცებენ, მე ვერ გავიგე რას ამტკიცებენ. რა ღმერთის არსებობა ხარო და ამტკიცე რა. ეხლა პრაქტიკული ისინი მაინტერესებს ხო, როგორ გაართმევ თავს ამას და როდესაც ოჯახის კაცი ხარ, ეს სიმბოლოა პატარა ოჯახი, სახელმწიფოც ოჯახი არის და შენ იმისი თავკაცი ხარ. გაწვდები? ვერ გაწვდა, ეს ოჯახს ვერ გაცდა ისა და აებურდა ყველაფერი. სოლომონიც ესე იყო. და არ ეს შეცდომა, თუ სახელმწიფო სათავეში არ შეიძლება მოდებულში იყო, არ გინდა ამდენი ცხენები, არ გინდა ამდენი თავლები, ამდენი ქალები, ეს პოლიტიკური ცოლები, არ გინდა ხო გითხრა ღმერთმა, რად გინდა? მით უმეტეს, რად გინდა სხვისი კიდე? ახლა სხვისაც რო გადაწყვეტა დავითმა. ხო ყავდა კარგი, ეს გააკამს პრობლემებში ხარ. ეხლა უფრო პრობლემები დაამატე, რომ შენ დაქვემდებარებულ პიროვნებას ერთგულ კაცს ცოლი ართვი. ახლა შენ მოგეთხოვება მეტი. თქვა თუ ვიღაცა იტყვის რომ ქალმა შეაცდინა ქალმა, ასე შენ მოგეთხოვება მეტი. და არ უნდა გაკარებოდი, გააკარე, მოტყვებით გინდა შეტენო, მერე ეს ვერაფერს ვერ, მერე მოკალი. ნახეთ რამდენი რაღაცები გააკეთა. აი ესეთი კაცი ღმერთმა 64-ში მიიღო. მაგრამ რამის შედეგები რა იყო? შედეგები სავალალო იყო რა. ძალიან სავალალო. თითოეულ ჩვენთაგანი მე როცა ამას ვსწავლობ და გადმოგვა ქრისტიანობა მარტო ის კი არა პირჯვარი წარი შუბლზე და ხატ ჩამოკიდო იქა. როგორ უძღვები მეურნეობას? პატარას, როგორ არის ურთიერთობა ადამიანებთან და რამე ხوار შეგეშლება. ერთია რომ გიყვარს ღმერთი, მაგრამ ახლა დავითს ახლა ესენაირად კიდევ ვიმეორებ, არაფერი ისეთი არ აქვს, ნახეთ როგორ ფსალმუნების ავტორი და მამუდეს სიყვარულს ატარებს ღმერთის გულის კაცი ესე წერია. როცა გადავხედავთ მის ყოფით ცხოვრება შეგეცოდება რა. ეჯო რა არეული იყო ყველაფერი და შესაძლოა როგორ მოუვიდა ეს ღმერთის მოყვარე კაცს, აი ეგ არის უცნაური. როგორ მოსდის ეგ? შესაძლებელი არის თუ არა ჩვენ არ გამეროს. რატო დაიწერა ეგ? იმას კაი ტრაგედია, მაგრამ ეს იმიტომ დაიწერა რომ მე ვისწავლო ჭკუა. დავითს წინ არ ქონდა ისენი, თუმცა ქონდა იაკობის ცხოვრება. წაიკითხული ქონდა? დავითს ქონდა ხო? ისააკის, იაკობის ეს ცხოვრება. წაიკითხე ბიბლია. და შენ გადმოიტანე შენ თავს. ასევე როდესაც ჩვენც ვართ ამ მიკრო იმაში, გადმოიტანოთ და შვილი რომელიც ჩვენ გვიყვარს და ყველას უყვარს თავისი შვილი. არ კმარა მარტო რომ ღმერთი გიყვარს და შვილიც შენი დამოკიდებულება შვილთან უფრო აინტერესებს ღმერთს როგორია. არ გაასწრო ღმერთს. ბევრი მშობელი ღმერთს ასწრებს. ესე მოვიდა დავითს. ღმერთს დაასწრო და აბესალომი უფრო შეიყვარა ვიდრე ღმერთს. ამ დროს ჩვენ ხო ვიცით რომ ადამიანი ვერ შეეჯიბრება ღმერთს სიყვარულში, აბსოლუტური მიუკერძებული სიყვარული აქვს ღმერთს ყველა ადამიანის მიმართ და მას პარალელზე სამართლიანობა დასდევს. დავითს არა. სიყვარული ქონდა და სამართლიანობა აკლდა. ღმერთი კიდე აქ ხო თანაბარია. აბსოლუტური სამართლიანია, აბსოლუტური სიყვარულია. ჩვენ აბსოლუტური არა ვართ. ხო, აბსოლუტური სიყვარული რო ქონდეს, აბსოლუტური სამართლიანობაც გვექნებოდა. რო არ ფლობთ აბსოლუტ, ჩვენ ვართ აბსოლუტთან. ეს არის ღმერთი. იმის მითითებით ვაკეთებ ყველაფერს. და ეს არის მორჩილება. ეს არის დამოკიდებულება. და თანამედროვე ლიბერალიზმი გვთავაზობს დამოუკიდებლობას, განთავისუფლებას და რელიგია მონახარ. აი ეს მოდის ეს ორი ხაზი რა. იმათ გასაგონად ვინც მართლა თავს ქრისტიანად თulis, მაშინ პრაქტიკაში როგორ ახორციელებ ამას. ძალიან ბევრი პრაქტიკაში იჭრება, როგორც დავითი. მაგრამ ხო გითხარით ღმერთი გიყვარს, ის მიიღებს, შენ არ არის პრობლემა, მაგრამ ის ტრაგედიას რო უყურებ, დავითს ხო ტრაგიკული ის იყო რა, არებს უყურებდა რა, ერთი მეორე, ამ ტერმა გაუძლო ამის ყურებას, ხო? შეგეცოდება დავითი ამ კუთხით. არ შეგეცოდება იმიტომ რომ ღმერთს უყვარს და ღმერთი უყვარს და გადავიდა იქით, მაგრამ ცხოვრება როგორი გაიარა? აბურდული იყო ყველაფერი, აი ყირაზე დადგა ყველაფერი. ამიტომ როცა ისტორიას ხშირად წამიკითხია და ვკითხულობთ რაღაცნაირად შევდივარ მდგომარეობაში რა, აი შეგებრალება კაცი რა. მაგრამ ეს როგორ და რა ჩვენ ძალებს აღემატება. ჩვენთვის ჭკუის სასწავლად რო დაიწერა, მაშინ რა უნდა ვისწავლო აქედან? აი რა? აი სწორედ შევისწავლეთ და ანალოგიურ სიტუაციაში ჩვენ თუ აღმოჩნდებით, ახლა ლაშქარს ვერ ჩვენ შვილი ვერ შეკრიბ ჩვენ წინააღმდეგ, მაგრამ იმ თავითვე დაპირისპირება ომის გამოცხადება. შვილი რო ოჯახის წევრს, მამას, დედას განუდგებ, ეს დაპირისპირება. აი სიმბოლო შევინარჩუნოთ.
აბესალოა ხალხი მოიგროვა მთელი ამბავი, ფაქტურად მოჯაყი არის. აი და სიმბოლოებით ბებრამის გავიგებთ. და როცა შენ მამა მაგას მაინც მიყვები ეგრე, იმას ხელს უწყობ დაუყვაში. ესე იგი, ჩვენ ქრისტიანი ღმერთის მოყვარული მამები თუ არასწორი ურთიერთობა გვაქვს შვილთან და ეს არასწორი ურთიერთობა ნიშნავს ღმერთის გარეშე ჩვენი ძალებით მასთან ურთიერთობას, ჩვენ შვილს უყუპავთ. ჩვენ კი გადარჩებით. იმიტომ რომ ღმერთი გვიყვარს და ჩვენ მოუბრუნდებით. აი იმას რა ეშველება. აი ეს დაიმახსოვრეთ ეს თეორია. ზადაკსა უკვე ბევრამის გაიგებს. აი იმიტომ რომ ურთიერთობა ერთი დღით არ იმაშვება რა, ადამიანის თავში რა არის, მე ხდება ნელ-ნელა პროექცირება. და მე უკვე შენ თვითონ მიხვდები ამას, რომ აი თურმე რა არის ეს. ბიბლია გვეხმარება ჩვენ, როდესაც კაცი ამას მისდევს. და ნუ დავსახავთ იმას, რომ მე რა ვქნა შვილია და მიყვარს და ეს შენი სიყვარული რომ იმას დაუყავს, ეგ კარგია. არ გიჯერა რომ დაიღუპება, დავითმა ხო დაუყვა. რატოა წელი? დავითმა, ესე იგი, აბესალომის სიყვარულით აბესალომი დაუყვა, ნუ. მაგრამ ამას პასუხი არ მოეთხოვება. არა, იმიტომ რომ ღმერთი იყურება ამის გულში. არ მოეთხოვება, ეგ არის უცნაური, როგორ არ მოეთხოვება, მარქსიზმი ხომ არ არის ქრისტიანობა. ეს სხვა რაღაცა არის, ინდივიდუალობა და შეიძლებოდა თუ გიყვარს ისა, ღმერთი ყველას მიხედავს, იმიტომ რომ ღმერთმა შვილი იმიტომ კი არ გაგიჩინა, რომ შენ იყო ღმერთი და ის კიდე შენი შექმნილი არსება, შენზე დამოკიდებული. აბსოლუტურად ყველა ღმერთს ვეკუთვნით. მამაც, შვილიც და შვილიშვილიც. ის არის ის ავტორი. ამიტომ არ დავასწროთ ღმერთს ჩვენი შვილების სიყვარულში. ჩვენ ღმერთი გვიყვარს და ისიც უნდა ვიცოდეთ, რომ ჩემი შვილი უყვარს მაგას და აი ვაკეთებ ისეთ რამეს, რომ ის ჩემთან აღარ ამიჯავა, მე იმასთან დისტანცირებას ვახთან. აი ეს უფრო გაამართლებს და შვილს შეგახვედრებს იქით ქვეყანაში, ვიდრე გაყვე იმის გზას, რაც დავითმა გააკეთა, დაინდო და შვილი დაკარგა. ეს გაკვეთილი მე ისწავლა დავითმა და მის ფსალმუნებს თუ კარგად კითხულობთ, სულ ყველაფერი გაგებული აქვს. აი ეს კაცი ამით არის საინტერესო. სულ ყველაფერი გაიაზრა მან. მთელი მისი ბიოგრაფია და ღმერთს რატო აქებს და რატო აქებს რა მაღალ დონეზე. მაგრამ ახლა რას იზამს? მიხვდა იმასაც, რომ აბესალომი იმის კუთვნილება და ამაზე აღარ დარდობდა. მანამდე კი ჩვენ როგორ გონიათ, რომ ჩემი შვილი ჩვენია. და ამიტომ კოჭებს უგორებთ კოჭებს უგორებთ. არ არის ეგ სწორი. არც მეორე უკიდურესობაა, რომ შვილი გადააგდო. ესეც არ არის სწორი. ორი უკიდურესობა ახასიათებს ადამიანს. ზედმეტად შვილის გაღმერთება და მეორედ შვილის, თქვათ, გადაგდება. არ შეიძლება რაღაც ისე შევხედოთ ამას ღმერთის თვალიდან, თუმცა ამას შვილის გადაგდებას ქრისტიანები არ აკეთებენ. ღმერთის მოყვარე ესე არ აკეთებს. ღმერთის მოყვარე უბრალოდ ეგოისტი არის და უფრო შვილს მიყვება და ამით ფიქრობს, რომ იქნებ ეშველოს. არ ეშველება შვილს, შენ პირიქით უფრო და უფრო დატოვებ იმ სისულელეებში და დიდია შანსი იმისა, რომ შენ უფრო გადახვიდე იმის ჭკუას. და ბევრი გადასვლა მართლა. ახლა ხმაში ლუკასთან კარგად არის ეს მამას შვილი აირჩევს რა, ჭუთ-სოფელს აირჩევს. აუჯანყდა ესეც. მაგრამ არაფერი არ უთქვია ამას. არგი წადე, დაივიწყა. მაგრამ ის მოვიდა უკან. იცით რატომ მოვიდა? არავისთვის ბრძანება არ გაუწია მას შვილს რო შეხვდით არ მოკლათ. საერთოდ აღარ უფიქრე არაფერი. წადე რა პრობლემა აქვს? ამას ღმერთი უყვარს, შენ ღმერთმა გაგაჩინა, მეც ღმერთმა გაგაჩინა. არ გინდა ჩემთან ყოფნა. ხო არ გამოყვები ახლა საათს მიდიხარ. შეგიწყო ხელი ამ სისულელეებში? არ გაყვა. მე რა იმ საღორედან განათებული ტვინით მამასთან დაბრუნდა. აი ეს შვილი და მამის ურთიერთობა. ეს კაი მაგალითი არის ჩვენ ცხოვრებაში. რატომ მოყვა ეს იგავი იესომ, რომელიც დაუკავშირდა ცოდვილ ადამიანსა და ღმერთს და მე ყოფითი მაგალითიც არის ეს. ყოფითი მაგალითი მამებისა და შვილების ურთიერთობა, მშობლებისა და შვილების ურთიერთობა. ახლა თქმაში ესეც არის ჩაწელი სადამრიგებლო წერილებში, მაგრამ ცოტა იქ ძალიან ესეთი ის არის რა, ბევრისთვის პრიმიტიული არის. რაღაცა მოწოდებები გონიათ, ლოზუნგები. და რო დავაკავშირებთ ამას ძველ აღთქმას და გავარჩევთ ის რატო დაიწერა ჩვენამდე, მე ახალი აღთქმა ეს როგორი აღთქმა დადო ღმერთმა, ადრე როგორი დადო, ეხლა როგორ მოიქცევა დაბადებული ადამიანები. იქ არ იყვნენ სულით დაბადება ესეთი მარტო პრეროგატივა ღმერთის იყო და რწმენაში უნდა ყოფილიყავი. აი აქ კიდე აქ ახალ აღთქმაში უკვე პირდაპირ ღმერთი გეუბნება, რომ ყველას აქვს უფლება ახალი ადამიანის დაბადებისა სულიერად. და ეს არავის არ უნდა აგაიგოს რა. არაჯერა არავის არა. აი როგორ გადაიჯერებს ამას ახლა ინტელექტუალური ადამიანები, თქვათ, ნიჩესნაირი, კირკეგორისნაირი, მარქსის, ფოიერბახისნაირი, სარტრი, კამიუ და ასე შემდეგ. ამას არ დაიჯერებენ. არც ჰაიდეგერი, უფრო ფაშიზმი, უფრო მისაღები იყო იმისთვის, ვიდრე ქრისტიანობა. მთელი დითირამბები უმღერა ჰიტლერს. რექტორი იყო ჰიტლერის დროს მარტინ ჰაიდეგერი უნივერსიტეტის.
და ეს იყო მისი სირცხვილი რა, ფილოსოფოსი ხარ, ხა დეფექტიანი ადამიანს აქებ დაადიდებ რა არის, რომ დაავადენ ნიჩეს რაღაცა პროფეტული სისულელეებით, ხო? გერმანული ნაცია და ესეთი და ამ დროს ეს ნათესავები იყვნენ ამ ხრივ. იმანაც ღმერთი მოკლა, ამასაც ღმერთი მოკლა და რაღაცა ეგზისტენცია ჩვენ ვარ და ზეკაცი. ნახეთ, როგორი ამაყია ადამიანი განათლებით. მორჩილი არ არის, მოჯანყეა. განათლებული ადამიანი ყოველთვის არის მოჯანყე. წინ წლებში განათლებული და გაუნათლებელი. პრაქტიკულში მე რო გადამოვიტანდა ახლა ეს თეორიული განათლება რაში გვიწყობს ხეს თუ არა ის რომ აუდიტორია მოვხიბლოთ ჩვენი რაღაცა განათლებით. აი პრაქტიკაში როგორ ახორციელებს ამას პიროვნება ეს უნდა ვისწავლოთ ბიბლიიდან. ესე იგი ბიბლიაში პრაქტიკული ჭეშმარიტებებია. თეორიული კი არის, სხვათა შორის ერთი წიგნი არის, ბიბლიაში სუპრაქტიკულია. ეს თეორიული არ არის. და როცა ამას თეორიად აქცევენ, რაც გააკეთეს ლიბერალურ თეოლოგებმა, აბა ახო ხედავთ რა დღეში ვართ. პრაქტიკა არის ესა, პრაქტიკა მოქმედება. რასაც გეუბნება ის გააკეთე. ეს არის პრაქტიკა. გეუბნება გააკეთე. და რატო გინდა რომ შენ ეს ინტერპრეტაციით შენებურად თარგმნო და ისე ეს კი არა ეს თქვა. და ამით უკვე დაამახინჯო ის. ამ კუთხით ვიხილავ ხოლმე, როცა რაღაცა ხდება და ბატონო მაგალითებიც არის ერთი მეორე მაგალითი. დავითისა და აბსალომის ვარიანტი არის. რაღაცა შვილი ვერ გავიგე. შენ ამით ღუპავ მაგას, ღუპავ და ვერ შეხვდები ვერასოდეს ამას. თუ ესე გააგრძელე. ესე წერია ბიბლიაში. აი ურთიერთობა, იქნებით ხარ ესე არ არის. ხო, ყველას თავისი გაგება. მე მაქვს ერთი გაგება, ეს არის ბიბლიური გაგება და არა ჩემი განათლებით მიღწეული გაგება. ჩაწერილი ეგა და მაგის იქით არ გავდივარ, მაგ წრეში ვტრიალებ. მოიქეცე ესე და უფრო კარგად იქნები რა. ეს შვილი მოვა შენთან მობრუნებული და დაბადებული. ვიდრე ახლა შენ გაყევი იმას და გადაეწყე და ხარ სისულელეებში, როგორც შენ კი შეიძლება გადარჩე, იმიტომ რომ ბოლოს გაგენათება თავის იცი ღმერთზე რაღაცა, იმას არაფერი არ აქვს თავში. სხვათა შორის აბსალომი დააკვირდით არასწორი მამის საქციელი აბსალომმა როგორ შეაფასა, იცი რომ ეს კაცი არ არის. და სიძულვილი მართლაც როცა დათმობაზე მიდიხარ, შეყვარებული კაცი არაობიექტურია, ადამიანზე შეყვარებული. არაობიექტური და ბევრ შეცდომებს უშვებს. ასეთი ტიპები არავის არ მოწონს. სუსტ კაცს აღინიშნება. აბსოლუტს ამიტომაც არ ევასებოდა მამამისი. ძალიან ყველას უყვარს. არა, ეგეთი კაცებს პატივს არ ცემენ. არანაირად. გამოიყენებენ, გადააგდებენ. ეს რა თქმა უნდა ღმერთის მიღებული არის, ის ამით დაიღუპება. და მონაწილეობს ამ აქტში მამა. რატო უწყობ ხელს მე რომ გაიგებ ამას თუ გაგინათთა თავი ხომ მიხვდები? რა არის გამოსავალი? გამოსავალი ის არის, რომ დავითს როგორც დავითს თავიდანვე ღონიზე რომ გაიგო ეს ამბავი, პირველად რომ გაიგო, წაუყურვა. გაიგო ეგ ამბავი და არ ჩაერია და ამით აირიდებდა ძმათან მკვლელობას. არ ჩაერია. არაფერი არ შეუშვა ყურში. ეთყობა ტენდენციური სიყვარული ერთი პიროვნების მიმართ ჰქონდა. ეს მაგრამ მუშაობს. არ ჩათვალე ეს არაფლად. ამიტომ შენ თუ არაფერი არ გააკეთე, შვილი აკეთებს ამას. ადგადა შურის ძიება დაზე ამან განახორციელა და ძმა მოკლა. ესე იგი მამას შვილი მოუკლა. შვილმა შვილი გააუპატურა და შვილმა შვილი მოკლა. ამაზე დიდი ტრაგედია ოჯახში რა არის. და მიუხედავად ამისა, ეს კიდე მაინც ცოტა გაიბო და მე შეირიგ და მიუგზავნეს ტიპები, მოლბა და გააგრძელა ეს. და გააგზებული ამის სიყვარულზე ახოვანი ლამაზი თმეები და მოხიბლა გარეგნობით ალბათ. ბევრი ხილება სხვათა შორის გარეგნობით რა. აი გარეგნობა წამყვანი არის მე თუ ოდნავ რაღაცა კიდე ნიჭი ახლავს ამ გარეგნობას საერთოდ ეს ისეთი იარაღია შვილის ხელში რომ მამას განაიარაღებს და დედას თხილად ვიყოთ რა განსაკუთრებით ნიჭიერი შვილი რო ყავს და ლამაზი ის ამით მოგხიბლავს და ბევრ შეცდომებს ჩვენ დავხუჭავთ თვალებს და არ მომშავ ვიყოთ ობიექტური რათა სიყვარული დავამტკიცოთ ღმერთისა და შვილისა რომ მარადისობაში გაგრძელდეს ჩვენი ურთიერთობა აბა თუ იქ არ გააგრძელე შვილთან ურთიერთობა რა ვიცი ახლა მაშინ იფიქრე რა ამაზე რა აი ესე უწყობს ადამიანი აქვე და ჩვენ კიდე ამაზე არ ვფიქრობთ ყველა ვარიანტში მე რასაც ვიძახი ესე ხდება ჩემ ცხოვრებაში ესე უყურებ მე არ გიქონოთ რომ სხვანაირად უყურებ ამ საკითხს არ შეიძლება რა არ შეიძლება ესე ქრისტიანი რო ხარ და ერთი გიყვარს და მეორე არ გიყვარს რა ან კიდე ქრისტიანი რო ხარ გიყვარს და ღმერთს ასწრებს სიყვარულში ქრისტიანმა ღმერთს არ უნდა დაასწროს სიყვარულში ესე იგი მე ვიცი რომ უფრო მეტად ღმერთს უყვარს რომელიმე თქვენთაგანი ვიდრე მე მიყვარხართ არასოდეს არ ვიტყვი რომ მე ვგიჟდები თქვენზე იმას უყვარხართ თქვენ აი იმიტომ ვარ ურთიერთობაში თქვენთან რომ იმას უყვარხართ ბიბლია ხო არ არის ისეთი წიგნი რომელიც უფრო დაწვრილებულად ფსიქოანალიტიკური მეთოდით სარგებლობდეს ან კიდე უფრო რომანიც არ არის ეგა რომ აი ბალზაკის რომანი რო არის და იცით ალბათ ეს ხო არ გავაგრძელო ბევრი
და ეს ამოცანა ბიბლიას არ აქვს. გამოტოვება აქვს მეთოდები და ძირითადი აქცენტი თქვენ გაშლით ამას. მაგალითად, ეს ხომ მწიფდებოდა. ბევრჯერ ხო ჩვენ მოვიყურებთ თავს. ცოლთან მიმართებაში არ ვაქცევთ ყურადღებას. ეს წვრილმანია. დავითმა ეს აუცილებლად იცოდა, მაგრამ წაუყურო ერთხელ, წაუყურა მეორე. ამ წაყურებას მოყვა ინცესტი. ინცესტი წაუყუროა. ინცესტი რო წაუყურა და არ დასაჯა, აბესალომმა ხო ამით იმას აკრა, მამამ არ დასაჯა ისა. მამას არ ჯობდა დაესაჯა ვიდრე მამა რო დაიჭეს, ის სხვანაირად დაიჭეს და ძმას, ნახევარ-ძმას სხვანაირად დაიჭეს, იმიტომ რომ მამაში შვილი სხვანაირად განცდაში არის. არ მიაქცია ყურადღება. ფაქტი რომ მოხდა, ახლა დაფიქსირდა ფაქტი რომ ძმათა მკვლელობა ამის ნიადაგზე. აი მის მე როგორ იქცევეს? რატო აპატია? აი ეს იმ დონეზე რომ ისევ სახლში მიიწვია. რატო აცალე რა იყოს დაისაჯოს ის, მიხვდეთ რომ დამნაშავეა. არ გააკეთა მაგანეს. მე კიდე ერთი შეცდომა რა დაუშვა. რომ აპატია, ბოლომდე არ აპატია, ისევ გაუხსენა. ამაზე სულ გადაერია შვილი. ესე იგი, ბოლომდე მაშინ თუ მიიღე. კიდე რომ გადავხედოთ. აბესალომი მაგას იძახის. არაო რა ეს რა და აქედან იყო აჯანყება უკვე. ვერაფრით ვერ დარწმუნდა აბესალომი რომ ამან მართლა აპატია. რაღაც ისე იყო რა, გაბუტვა რა, აი რაღაც სენტიმენტი აირია მთელი დაწვრილებით. ხო გითხარით კიდევ ვიმეორებ, ეს ხომ არ არის ინტროსპექტიული რომანი. ძირითადი მიზანი ბიბლიის არ არის პიროვნებების ქექვა. თავარი არის გამოსყიდების გეგმა მათ, ქრისტე, ღმერთი და ადამიანები როგორც ცოდავენ და ღმერთი როგორი მოსიყვარულია. ბიბლიის თავარი თემა არის ღმერთის სიყვარული და ადამიანის უჯიგრობა და უსიყვარულება. მიუხედავად ამისა, ღმერთი მაინც თავის სიყვარულს ყველას უმჟღავნებს და ამ კონტექსტში უნდა წავიკითხოთ ის სიუჟეტები, რომელიც ძველ აღთქმაშია. და ახალ აღთქმაში საერთოდ აღარ არის სიუჟეტი. ახალ აღთქმაში ჩვენ არ ვიცით რა ოჯახშია პავლე, შვილებთან როგორი დამოკიდება. აი ამას ვერ გაიგებთ თქვენ. უკვე ღმერთმა ის დაგვიმალა. არ იყო საჭირო. მაგრამ ძველი აღთქმიდან ვერ წავიკითხავთ ახალ აღთქმას. მოსეს 5 წიგნეულ ამას ხო ქონდა. ეს აუცილებელი საკითხი. როგორ არა, მაგით უნდა ესარგებლა. ზუსტად მაგით უნდა ესარგებლა. მაგრამ დათმობაზე მიდიოდა, რატომ სუბიექტურმა სიყვარულმა გაიმარჯვა. თქვენ დათმობაზე არასოდეს არ წახვალთ, როცა ვინმე გიყვარს და ვინც არ გიყვარს, უფრო ობიექტური ხარ. უფრო ობიექტური განაი მიკერძოებული. ვინც არ გიყვარს, ჩვენ მართლა ობიექტურობა მუშაობს. პოლიტიკაში გადავიხიდეთ და კანონი ვიზე მუშაობს? უცხოზე, მაგრამ შენიანზე კანონს არ ამუშავებ. და მართლაც უცხოზე მაგრამ მუშაობს. ამაზე ახშფოთებული ადამიანი რომ მე კი დავისაჯე, მაგრამ აი ის შენ რატო არ დაისაჯე, როცა უფრო ვარესი გააკეთე? იმიტომ რომ პასუხი ნათელია, ის კანონს არ ექვემდებარება, მიყვარს ესტები, ხა ჩემ შულს ვარ დავსჯი. ხა თავის ცოლს ვარ დაჭის და მე რაბიშვილი. სამაგრო დასაჯა კურდღლის არავი და ქათმის ქურდი 5 წლით და თავის ცოლმა რომ მთელი სისულელები ჩაიდინა და კაცი მოკლეს უაზროდ, იმაზე თვალები დახუჭა. რა უცნაურია რა ეგ? აი ეს მოსდის ადამიანებს. დავითსაც ანალოგიური ეგ მოვიდა. ცხოვრებაში და ჩვენ თვალებს ხუჭავთ იმაზე, ვინც რაღაცით მოგხიბლა, რაღაც აი მოგვატყუა, შემოვიდა გარეგნობით, სილამაზით, რაღაც ათასნაირ ხერხს ხმარობს. და მე უკვე როდესაც რაღაცას დააშავებს, აი აქ რო დააშავა ხო ადამიანმა. აი აქ უკვე შეინარჩუნებს შენ სიმტკიცეს და სიმყარეს. დავით უნდა შეინარჩუნებინა ეგ ყველა ვარიანტში. და იგივე უნდა გაეკეთებინა ცხოვრებაში ადამიანს, თქვა შვილთან ურთიერთობაში. ნუ გაასწრებთ ღმერთს რა. თქვენ ხომ არაფერი არ მიგიძღოთ შვილის, თქვა გადაბრუნებაში. აბესალომის წინაშე დამნაშავე დავითი ნამდვილად არ არის. იმიტომ რომ სახელმწიფო მოღვაწეა და არცალია და პირიქით შვილები მამას მხარში უნდა დაუდგეს, იმიტომ რომ ეს ვერ გაწოდება ყველას და შენ კიდე ხა სადაგდიო მე შენ. ამიტომ იყო შეგონება რომ არ გინდეს ამდენი ქალები და შვილები. გადაყვები მაგას. დააწესე ეს სათავეში ხარ ერთი ცოლი და შვილები. ესეა. თუ არ გინდა ესე, ჩადი და იყავი თეატრალური მოღვაწე და რამდენი წინა ქალი და მრავალცოლიანი შვილა გამოხვიდაო გახსოვთ მეբებიელიკო და ელევ საარტისტოზე მინდაო რო იძახის. ეგრე არ არის მსახიობებში 6 ქმარი, 6 ცოლი, გადადიან გადმოდნენ შვილები ვერ გაიგებ რა არის. მაგრამ სახელმწიფოში რომ მოდიხარ სათავეში, ეს შენ პრობლემას შეგიქმნეს. ღმერთმა თქვა, ის კი არ უნდა შენ კი არ ეზიზღები, კი ბატონო, მაგრამ სახელმწიფოში ხარ, შენ სადაქცალია. ერთი, იმიტომ არის რომ სახე შეინარჩუნო ამის და გჭირდება, ეს აუცილებელი ბუნებრივი ამბავია. მაგრამ 1000 და 300 თავისი წარმოდგენებით და რაღაცა წარმართული რელიგიებით, ნახეთ სოლომონი რა დღეს ჩავარდა. თვითონ დაიტეხა უბედურება თავზე, ასევე იაკობი. იაკობის პრობლემები აიკიდა იაკობმა. ყველანაირად. ჯერ მან მოიშორა ის ქალები, ცხოვრებაში ახლა ზედმეტი თამჭამელი ვის რა თქმა უნდა. ადგა და ლაბანმა შეტანა ყველა ქალები რა, ის განთავისუფლდა. შვილები და მოსამსახურები გააყოლა. გათავისუფლდა ხო იმას ჭამა უნდა, სმა უნდა, მოვლა უნდა, ეგრე არ არის, ყველაფერი ეკონომიკაა. იაკობს ჩამოკიდა ეს ერთი ქალი უყვარდა იაკობს და იმას სამი შეტენა იმის გამოისობით.
ნახეთ, ბედავად გაყვა საჩუქრად თურქული სიტყვები და ეს წაიყვე და ესეც შეიტანენ. და რა დატრიალდა? დატრიალდა ოჯახში მაგარი ტრაგედიები. ტრაგედიის მიზეზი ის იყო, რომ ამ კაცს ერთი უყვარდა და ამ სიყვარულს მარტო ამაზე იმაშვებოდა. სხვები კიდე აიჯაგრან. კონფლიქტი შევიდა ძმებში, ოჯახში. დასკვნა და ჭკუის სასწაული რა არის, ვერ ხვდებით მანდა? ეს არ გააკეთო რა. არ გააკეთო, შენ დაიტანჯები თორე რა. ამე პრობლემა კი არა, იაკობს კი არ ქონდა ღმერთთან ურთიერთობა. შენ დაიტანჯე და ეხლა შენი შვილი რო იტანჯე, გაგიხარდება? შენ კი გიყვარს, მაგრამ იტანჯება და ეუნები. ეს დაგტანჯავს შვილო. მაგრამ მე ჩემთან ყოველთვის იქნება. ასევე იაკობი ღმერთთან არის, მაგრამ ცხოვრებაში ხო დაიტანჯა. დავითიც ღმერთთან არის, მაგრამ ხო დაიტანჯა. რამდენი ტკივილები მიაყენა შვილებმა. და ჩვენ ხომ ახლობლები გვაყენებს ტკივილს, შვილები და ეს ხალხი ხო? ღმერთთან ვიყოთ იმის პრინციპები, დავიცვით და ჩვენ ტკივილებს ავირიდებ და თან ვაცალოთ რა ღმერთს რა. არ შეიძლება ვაცალოთ ღმერთს. არ არის რა საჭირო რა ეს ჩვენი ძალებით, ჩვენი რაღაცეებით, ჩვენი ნიჭებით, ჩვენი არ არის საჭირო ეს. მით უმეტეს როცა უკვე გაცდა იმ რაღაც საზღვრებს შეროყარ. შეიძლება ეს ტანჯვები აირიდოს კაცმა. ღვთისმოშიში კაცი ამ ტანჯვებს, ყოფით ტანჯვებს აირიდებს. ხო, დავითი ღვთისმოშიში იყო ღმერთთან წავიდა, მაგრამ ეს ტანჯვები ვერ აირიდა. პირიქით ამის ჩასწრულ რაღაცებს ღმერთი ასწორებდა, ხო? იმიტომ რომ პროვიდენციით ღმერთი თავის გეგმას, ესე იგი სატანაც ცდილობს, რომ ღმერთს გეგმა ჩაუშალოს. ჩვენ ხო ვიცით ვინ მონაწილეობს მაგაში. და აი ეს როგორ შევარიგოთ, ეს ერთ-ერთი რთული რაღაცაა, ვთქვათ, ჩემი თავისუფლება და სათს როგორ აი რის თავისუფლება შემიძლია. ვარ მე აბსოლუტურად თავისუფალი თუ რაღაცა და რელატიური ვარ და აი ეს გასარკვევი საკითხები არის, ხო? ბევრს ამაში ეშლებათ და მე უკვე იძახიან, აი მე ღმერთი მწამს და იქნებ ამით გადარჩეს. დავითსაც ალბათ ესეთი იმედი ქონდა, რომ იქნებ გადარჩენილიყო, მაგრამ ღმერთმა დაუშვა მისი სიკვდილი. ჩათვალა, რომ ეს არ გამოსწორდებოდა. თორე ხო გასცა ბრძანება ომის დროს აბესალომი არ მოკლან. მაგრამ მოკლეს. ხო, მოკლეს თავის სამხედროებმა, ხო? თემებით ჩამოეკიდა, გაეკვეხა და ის არის მოკლეს, იმიტომ რომ აურია ყველაფერი მან. ღმერთმა არ დაუშვა ეგა. ამის ბრძანება იყო, ეს ღმერთის ბრძანება, ღმერთის ბრძანება რო ყოფილიყო, არ მოკლა. ვერამ ვერ მოკლავდა მას. ეს იყო დავითის, მაგრამ ღმერთმა გაისტუმრა. და დაიტირა ძალიან ესეთი იმით, ხო გახსოვთ რა. ხო და ეხლა ეს ერთია ბიბლიური ისენი, მაგრამ ცხოვრებაში როგორი ჭკუის სასწავლებელია ის ფონი არა გვაქვს ჩვენ და ის ანტურაჟი გარემო ისტორიული. აი რა მაგალითებია და სიმბოლოებით შეიძლება რა. იგივე არ არის ეხლა შვილი რომ მამას აუჯანყდება ქრისტიან მამას, ესე იგი შენი მტერია ისა. ამიტომ ახლა იმას კოჭები უნდა უგორო? იმავე წუთში ის უნდა უკვე ცალკე უნდა გავიდეს. და არანაირი მონაწილეობა აღარ უნდა მიიღო. ღმერთს გადააბარო ლოცვით, კურთხევით, ყოველდღიურად და ის ღმერთი გააკეთებს. ეს უფრო მოსაწონია თუ ის რომ შენ გაყვე ახლა იმაში და აპრაო სისულელებით. შანსი იქნება რომ შენს გზასაცდე ახლა. ყველა დავითი არ არის. ასე რომ მე შემიძლია ვთქვა რომ შენ იქით გადაგიყვანს ის იმ ჭკუაზე. ასე რომ შენს დაიღუპები. და დავითი ახლა არ გაცვალა. ღმერთი მაინც ეს ბოლომდე დარჩა რა. მთელი აღსარებებია მისი ფსალმუნები, თითქმის 75-ზე მეტი ფსალმუნი ამის სახელს უკავშირდება. აი ჩემთვის ეს ჭკუის დასარიგებელი როცა წერია ბიბლიაში, ვიცახდი კაცო, რა ნეტა რა ჭკუას გვარიგებენ. სად არის რა არის? ეს ცარიელი სიტყვები არის, პლაკატია თუ ერთი შევისწავლო მართლა ჭკუის დასარიგებელი. ნახეთ მე რამდენი პრაქტიკული ცხოვრებაში მაგალითები მანდედან ავიღე. მე აბსოლუტური ჭეშმარიტებები ჩემთვის მიღებული არის 100%-ით. მე-16 თავის მე-5 მუხლი იგავებიდან. რომელიც გვეუბნება იმას, რომ ქედმაღალი ადამიანი ღმერთისთვის არის, ღმერთის თვალში არის საზღარი და დაუჟელი არ დარჩება. აბსოლუტური ჭეშმარიტებაა. მართლაც ქედმაღალი ადამიანი ღმერთისთვის სადაც აუცილებლად დაისჯება. ეს მე მეუბნება ხო ღმერთი? სხვაზე კი არ არის. მე არ უნდა ვიყო ქედმაღალი, ამაყი, ამ პარტავანი. მე დავისჯები. აი რა ვისწავლე? და ცხოვრებაში რო გადახედა მე რო ის ვისწავლე და ჩემი ქედმაღლობა გული მოვიდრიკე. ეს ხას უყურებ ახლა? აი ეს ქედმაღლები როგორ დაამთავრებენ? ყველამ ცუდად დაამთავრა. თითქმის ყველამ. რაც გამწუდა რა მაგალითები. ვერ დაასახელეთ ვინმეს რო თქვას რომ აი ეს დარჩა ამ პარტავნობაში და კარგად იყო. არ არსებობს ვარიანტი არ არის. სადღაც წამოეწევა. მანამდეც დაიტანჯება. ეს არის აბსოლუტური ჭეშმარიტება ღმერთის დაწერილია. რა ყიღა წერი ესე რომ ღმერთის თვალში ესე იგი ეს ქედმაღალი ამპარტავანი, გაფუყული, გაბერილი, გაპეყილი და სინონიმებია. აი რო იბერები რა. მე ესეთი ვარ, მე ისეთი ვარ. ხო იცით რა ქედმაღლობა? მე ესა ვარ, მე ეს დავამთავრე, მე ის დავამთავრე, მე ვიცი როგორა ვარ, მე ეს მოვიარე, ის მე ჭკვიანი ვარ, მე რას მასწავლით. ეს ქედმაღლობაა. და სულ ესე როა ღმერთი იძახის რომ აი ესეთი ადამიანი ჩემი თვალში არის საზღარი.
და აუცილებლად დაუსჯელი ეს არ დარჩება. და მართლაც იჯებიან ეს, ვინც ფულით ტრაბახობს. ხო, მე ესეთი ვარ, ისეთი ვარ. და აი გადღეშია ივანიშვილი. ხო არიან ქედმაღლები. ყველა დაიჯება, ყველა. მარტო ეკონომიკა არ განსაზღვრავს ჩვენ ქედმაღლობას. შეიძლება არაფერი არ ქონდეს და ამპარტავანი იყო. ამპარტავნობა ხომ მოდის ბიბლიიდან. საიდან არის ეს სიამაყე? ღმერთის ადგილი მოინდომე და ამაყი ხარ, მაგრამ ღმერთი არის, ესე იგი ესეც უნდა ქონდეს, როცა შენ აჯანყდი თავითვე სადან აჯანყდა. და ჩვენც მართლა ერთმანეთს გვინდა რომ რაღაცაში ვაჯობოთ, რაღაცაზე რა შენზე უფრო ჭკვიანი ვარ, შენი ადგილი მინდა დავიკავო. ხო, როცა იქნება მაინც მინდა რომ აი რაღაცა ვისწავლე, არა, ეხლა მე ცალკე გავედი, მე ცალკე პარტია შევქმენი. ხო, როგორი შეიძლება ეს ისენი ერთიანი ჯგუფი, მაგალითად ერთიანი ნაციონალური მოძრაობა გაიყო ორად. მერე ფრაქციებად, სექტები გაიყო ორად, სამად, ოთხად. ხო, აი იგი გავიდა ცალკე შექმნა იმან. ესე არ იყო იმ კორინთელთა წერილი შეიძლება. ადამიანს ნახე როგორი ამბიციები აქვს. რატო კაცო, რატო ეს დაიჯები, ყველა ვარიანტი დაიჯები. რას ქვია ეს რაღაცა, იყავი ადამიანთან და უცებ ილუზიაში შეხვედი რომ უფრო ჭკვიანი ხარ. და ეხლა იცი რა არის ცალკე კათედრა გახსენი. არ იწონებს ამას ღმერთი არა. იმიტომ რომ ეს სიამაყეა. რატო იყავი იმასთან? რას გიშლის რო? დაელოდე ღმერთს. იმის ადგილს მოგცემს თუ ჩათვლის საჭიროს. სკოლის დირექტორს ფეხი არ გამოკარა. მოვა დრო და მის ადგილს შენ მოგცემენ. მაგრამ შენ რო ყველაფერს აკეთებ რომ იმის ადგილი დაიკავო. სული ძახი ცოლთან საუბარში რომ მე უფრო ჭკვიანა ეს დებილი ვინ დაგვინიშნა. სიამაყე არის. რამდენი ესე? და რამდენს გონია რომ ჩვენზე ჭკვიანა. ხო ბევრს გონია ესეთი რამე. რომ ივანიშვილი უფრო ის არის, თქვა დებილი და მე უნდა ვიყო მაგის ადგილზე. ეს სიამაყეა. მე რა ჭკვიანი იყავი შენთვის, მაგრამ აი ის რო არის და ბოღმები და შური გაქვს. ეს ღმერთმა დააწესა ისა. ხო, მე რა რომ გაგიბატონა დებილი და შენ ჭკვიანი ხარ. ამასაც თავისი გამართლება აქვს დებილი რატო არის სათავეში. ფაშისტი რატო არის თქვა ჯალათის სათავეში. ამას თავისი გამართლება აქვს ბიბლიიდან. და შენ რო იზახი რომ მე მეკუთვნი სეგადგილიო, ღმერთს შეეშალა რა მე? ეხლა არის ესეთი პერიოდი დისპენსაცია, რომ ესე იგი სახმართველობა, ხო ეკონომიკურად ბერძნული ტერმინი ლათინური დისპენსაცია, ეს არის სახმართველობა, აი სახს როგორ მართავენ. პერიოდი არის ესეთი, რომ ეს ამან უნდა მართოს სახლი. შენ ვინ კითხავს? და გუბაზე რო გამოდის და მაგას აგინებს, არ არის ამაყი? და ამ მუხლის თანახმად ეგ არ დაიღუპება? დაიღუპის ყველანაირ ფორმა არსებობს. ბოლოს ყველა კვდება. მაგრამ ცხოვრებაში ეს გაიხარებს ესეთი ადამიანი, რომ იმდენად გაფუყული ხარ, აი მე რას მასწავლეთ მე ახლა ვინ ახლა გუბაზას გააგებინეთ რომ ბიძინა უფრო ჭკვიანია ვიდრე ეს ხო ბიძინა ხო არ ტრაბახობს თავისი განათლებით ხო არ იძახის გუბაზაზე ჭკვიანი ვარ ეს იძახის სამაგიეროდ ესე იგი ილუსტრაციები ვინ არის ამაყი როდესაც შენ თავს მაღლა აყენებს სხვაზე ეს არის სიამაყე ღმერთი ამას არ იწონებს ხალხო არაბლით არ შეიძლება შენი თავი მაღლა დააყენო ჩვენ კი ისეთ თეორიას გვასწავლდნენ რომ როგორ ახლა დაბალი დონე კომპლექსი მაგრამ შენ უფრო მაგარი ხარ ჭკვიანი ხარ და ეს ყველას ესეთი გაგება როა გაგე ჰააბატონო ერთმანეთს კრიჭაში უდგავართ გამიგე საპირისპირო არის ბიბლიური ჭეშმარიტებები შესაბამისად ახლა ნიცე რო ამას წაიკითხავ და მოეწონებოდა კაცი წერს როგორ იცი აი მე ვარ გაუთანაბრა აი მე ვარ კაცი ხო ესე ხომო რო დაწერა მაგრამ აი მე ქრისტესთან გაიგებდა და რეებს ბოდავს ხო თავის ავტობიოგრაფიული ფაქტობრივად ავტობიოგრაფიული ესე ხომო რეებს აწერს იქა რომ ნახოთ რა მოკლედ როგორ აქებს თავის თავს რა მაგარია როგორია ეს დამკებშია გასული ცოტა ხნის მე უკვე ფსიქიატრიული გახდა უკვე ეს მუდმივი კლიენტი დარჩა იქ ესე იგი 56 წელსა გარდაიცვალა აქედან 18 წელი ფსიქიატრიულში გაატარა ტვინის რაღაც იმეებით ასეთი აზრებით ახლა ესე იქნება ხო დაისაჯა აბატონო 16 თავი მუხლი 5 იგავებისა აბატონო ქედმაღალი ადამიანის საზღარია ღმერთის თვალში და ყველანაირად აუცილებლად დაიჭება დაისაჯა თუ არა ისე დაისაჯა ჯერ მარტო 20 წელი მტერმა გაატარა კლინიკაში 44 წლისა რო შევიდა იქ მოკტა და რა ამის აზრები კიდე რა აზრები გაფუყული აზრები ახლა რა არის რომ რა ზიფუყები ახლა რა ჯანდაბათ უნდა და რა არის ამის აზრებით გამოთაყვანდა გერმანელი და პირველი მსოფლიო ომი წამოიწყეს ამითი მე ცოტა ხნის მერე მეორე მსოფლიო წამოწყეს გერმანელებმა და რა გაიმარჯვა მაგის იდეოლოგია გაიმარჯვა აი რაღაცა რაც დაგვიწერა ზეკაცმა და რა ზეკაცი იყო ახლა გიტლერი ხედავთ აი ნახეთ როგორ მოწამლა საზოგადოება და აზრები ხო იცით მოქმედებს რა ადამიანზე აზრები რო წაიკითხავ აი ეს აფორმებს შენ იმეებს და შენ შედიხარ ილუზიაში რომ გერმანელი ერი არის პირველი და ანტისემიტიზმი იქადაგა შოვინიზმი და ანტიქრისტიანობა და საერთოდ წიგნი დაწერა ანტიქრისტიანი აი ესეთ წიგნი დაწერა მაგრამ აი ფაქვაზე არ დატოვა რა მაგრამ ეს ყველაფერი იყო ფანტაზია ბოღმიანი აი შედმეტად გაამაყებული ადამიანის რა მოვიდა 20 წელი გიჟი იყო
მეტი რა გაგინათ პირდაპირ გაგებით საგიჟეში იყო. აი ამ ბიოგრაფიას რო გადავხედავ ხოლმე, მასეთი მოაზროვნეების ბიოგრაფიას, ძალიან ამაყები არის, სხვათა შორის ესეთი ხალხი ინტელექტუალიც რა ამაყები არის. ფილოსოფოსი ვარ რა. შათერიშვილი გამოდის ხოლმე ფილოსოფოსი. არაფერს არ ლაპარაკობს ფილოსოფიურს, საპოჟინიკისგან ვერ განასხვავებთ. ბოდიელა კაცია რა. აი ამ კუთხით თუ უყურებთ რომ თქვენ ექსპერიმენტ ჩაატაროთ და საკუთარ თავზე გადმოვიტანოთ. ემანდერ ჩვენ არ შემოგვეპაროს, ჭია რაღაცა წავიკითხეთ, გავიგეთ და სხვაზე მაღლა თავი არ დავაყენოთ. იმ თუ ჩაგვარტყამენ. რისი უნდა გვეშინოდეს, იცი? ჩვენზე ესე იგი არ დააყენოთ თქვენ თავი მაღლა არასოდეს. მწოდნე კაცი ყოველთვის თავდაბალია. მწოდნე არ დაჩაგრავს არავის. და არასოდეს არ იყვეხნიც და ტრაბახობს თავისი ცოდნით. ჩვენ ხო ვიცით რომ ცოდნა ადამიანის არის ზღვაში წვეთი. არაფერს ცოდნას ჩვენ არ ვატარებთ. რატო გონია რომ ჩვენ სამყარო შევიმეცნთ? ფრაგმენტალურია ჩვენი ცოდნა ხალხო. მოგანიჭა ვიღაცამ აკადემიკოსი, ეს არის რაღაცა გაერთიანებული ჯგუფის შეითქმნენ და მოგანიჭეს აკადემიკოსი. მე ხარ აკადემიკოსი, რაღაც აბსურდული ცნებებია ეგა. აი პროფესორი ხარ ხლა რა პროფესორი ხარ ვიღაცა შეიკრიბა და მივცეთ ეს ტიტული, რომ ცოტა რაღაცა ხელფასი. თავში რაც გიყრია ისევ ეს გეყრება. მე 80 წლის რო ხარ და ისევ ძველი ტიტულებით მელაპარაკები. გარაფშუტაობ. ამასინად ერთი აკადემიკოსი გამოვიდა 74 წლის მაგრამ აკადემიკოსის რა მოგახსენო ქართულადაც ვერ ლაპარაკობდა. არაფერი მაშინ გარდა ტიტულისა და ხლა ტიტული რა თმიდა არ გეტყობა არაფერი და თუ ქონდა დაგეწავიდა ეს გახუნდა შენის აღარც მეხსიერება არაფერი არა გაქვს. და ტიტულის ისე გამოაცხადა აკადემიკოსი, წევრ კორესპონდენტი, ამდენ წიგნის ავტორი. დაილაპარაკებს და ვერ გაარჩევთ რომელიღაცა რაღაცა სოფლის დედაკაცისაგან. არო გამოდენ პოეტი, საზოგადო მოღვაწე, ამდენ წიგნის ავტორი. დაილაპარაკებს და თქვენ წინ არის მენახირე. რა თქვინდა ეს? რატო ხარ ესე გაბღენძილი? მე ვერ გავიგე. რას ვიბღინძებით ახლა? ლექსი დაწერე. გახსოვს ის ლექსი რო დაწერე? არავის არ ახსოვს წინ რა დაწერა ის ლექსი, იცით თუ არა? და ესეც არიციან რატო არ ახსოვთ? და ვინ დააწერინა ესეც არიციან? დააწერენ და თავის ლექსები რო წაიკითხოს, კაცმა ვერც გაიგებს თავისია თუ არა. ხო გითხარით გალაქტიონის ისტორია. მე ვიდა ტიპი გალაქტიონის ლექსით და უთხრათ რომ აი მე დამწყები პოეტი ვარო და წაუგითხა გალაქტიონის ლექსი და ძალიან უნიჭო პოეტი ხარო უთხრა ასე. ამ დროს ეს თავის ლექსი იყო. რა არის რაღაც ამაში რო ქარაგმა ხო? ასე რომ ადამიანი ნუ იბღინძებოდა გალაქტიონი ციცით რა აი ხო კიდე ქართული მაგალითი. აგერ გალაქტიონი ძალიან მაგარი ამაყი იყო. კრება გაქვთ პოეტებს ძამიკოებო შევიდო გააღებდა ცინიკოსი პოეტების მეფე ვარ. თავის ლექსებში გინახიათ. როგორ დაამთავრა? საგიჟეში. ისეც იქიდან გადმოხტა. დავაბრალოთ ახლა კაკებემ გააგიშა, ეს ძალიან იციან. გეჟი იყო და ახლა რა ხელი შეგიწყეს? იმიტომ რომ ღმერთმა თქვა რომ ამან არ იცოდა მე-16 თავის, მე-5 მუხლი. რომ ღმერთის თვალში საზიზღარია აი ეს ამაყი კაცი. იმიტომ რომ ამაყი კაცი ამაყობს არა თავისი, არამედ თუ რამე აქვს ადამიანს ეს ღმერთიდან არის. რატო ამაყობ იმის რაც შენი არ არის? პოეტი რო ხარ, კი არ უნდა იმაყო. შენ ღმერთიდან აქვს, მაგრამ ესენი ათეისტები არიან. აი ვინც ეს იცოდა, არასოდეს არ ამაყობდა. აი გადახედეთ, პავლე ამაყობს. ხო ვიკვეხნი ხო იცი, დავიკვეხნე, იმიტომ რომ ვიცნობ და ვიყავი ქრისტესა, მედით არაფერთ. რა არისო განათლებული კაცი? არ იცოდა ენები, მაგრამ რამე უთქვია განათლებიდან? პლატონის ფილოსოფიიდან, არისტოტელედან, პოეტებიდან. არ არის ერთი ორიჯინალური ციტატა აქვს, რომელიღაცა მე-6 თუ მე-7 საუკუნის პოეტიდან, რამოდენიმე 1-2, იმაზედაც თქვა რომ არა, ამის მერე მარტო იესო ჯვარცამული ქრისტე. და იმიტომ იყო რომ გახუნებულია ჩვენათ ამისი გამოსვლები ფილოსოფიის მოყვარულ ხალხს როცა უსმენდნენ და განსაკუთრებით აღდგომაზე რო დაიყო ლაპარაკი გაიქცნენ. ეს მათთვის მაგარი ფანტაზია იყო. და ავიწყდებათ ეს ვინ იყო ეს? კაცი განათლებული იყო კაცო. გიგანაძე უფრო განათლებულია თუ პავლე ეს რო იყვანეს ხარისხში. შეიკრიბნენ როვანიო, სულკოჭინი და ბრმანიო და მიანიჭეს გიგანაძე ხარისხში ავიყვანო. მოემატა რამე თუ რა სიბერეში რა ხარისხი გიჭირდება ადამიანს თანდათან უკვე ხო იცით მეხსიერებაც ღალატობს და ყველაფერი ახლა მით უმეტეს ბეყერო ხარ. მაგრამ როგორ იცით ტიტული. ახლა ესეც როგორ გაიბერებოდა იცით? ამიტომ ღმერთის ისენი მაგაზიდაც მოქმედებს. ცოდნა ამაყებს გამიგეთ, ნახეთ სიყვარული აშენებს. ეს წერია ხალხთქმაში. ცოდნა კაც ამპარტავნებს. ღმერთმა ხო დაწერა. აბა გადავხედოთ თქვენ პატარა სიამაყის იმაში არ შესულხათ მაგალითად ხუთიანი რო დაგიწერეს. სპექტაკლი დადგეთ. რაღაც აი ცოტა ზემოთ 1-2 სანტიმეტრით არა ამაღლდით. საკუთარ თავს ვადევნოთ თვალყურით და გავიგებთ. ქრისტიანობა არის საკუთარი თავის გარდაქმნა. ეს ყველამ დაავიწყდა სხვების გარდაქმნაზე ჯალიჩობს ყველა. და არა მარტო გალაქტიონი გამსახურდია პოლიტიკაში. აი ჯო ეს რა დღეში იყო. ხალხში ხო შედა ეს მესია.
საქართველოს და გზები დასახა უკვე საქართველოს გაბედა და დღესაც ბევრს გონია რომ ეს რო ცოცხალი ყოფილი და აქამდე უკვე იმაში ვიქნებოდი. და რა ღმერთმა ეს მოიშორა უდროთ? როგორ გერქვას ქრისტიანი და ასე მსჯელობდეს ქრისტიანი ეგ სისულელი არ არის? რანაირად ქრისტიანის 100%-იანი იმედი ღმერთზე აქვს და თუ გამსახურდიას კარგი შეეძლო ჩვენი ერისთვის ღმერთი ამას რატომ მომაშორებდა ერთი ამიხსენით რა? ესე არ ყოფილა ღმერთი მაშინ. ამიტომ მე მიკვირს რომ ეგ ეწოდებოდეს ქრისტიანი და ამ ისტორიულ ამბებს აბრალებდა ვიკიტოვანებს და ვიღაცებს. ის გამოყენებულია ეს დეფექტიანები. გამოყენებულია. ღმერთმა არ გააჩერა რა ეგ სათავეში არა. იმიტომ რომ გაბღენძილი იყო და მოკლედ ეს ხო გაბღენძილი იყო. ეხლა ზვიასისტებიც გაბღენძილები იყვნენ და ეხლაც არიან ეტაპი როგორ კერპი ეს რო იყოს და ეს რო ყოფილიყო და ეს რო ეხლა ეროვნული მთავრობა რო ყოფილიყო გვეშველებოდა. ეროვნული მთავრობა რო ყოფილიყო ზუსტად ეროვნულ მთავრობას არ დაუშვებს ღმერთი მანდ. არ არის ეს რა ეროვნული ის ეროვნული რაღაცა სისულელებს ლაპარაკობს ყველა გააქართველეს ყველა და ყველაფერი და მთელი მსოფლიო ცივილიზაცია გამოაცხადეს ქართველების მემკვიდრეებად. ეს ხო არ არის სწორი. და ამას ცით რა გაქანება აქვს ეკლესიებში? მთელი ქართველიერი ხო გაბღენწილია. ეხლა მთელ იმაში რო შევკრიბოთ, მთელიერი არ არის ამაყიერი ქართველიერი? და მე-16 თავისი მეხუთე მუხლი მუშაობს თუ არა საქართველოში. ამაყიერი ღმერთის თვალში არის საზიზღარი, მიუღებელი და აუცილებლად დაისჯება. არ ვისჯებით მთელი ეს წლები და მანამდელი მთელი საქართველოს ისტორიისა გაბრეკვის, გაამაყების ისტორია არის. ქრისტე წამდეს და აუთავებლად ქართული ენა, ქართველები ჩვენ რო ვართ, ბიჭო, ჩვენ რო ვართ, ვინ არის ესეთი? ხო, ეს პოეტები, ეს ნიჭიერები ვართ. ნიჭიერი გაჩერდი. პავლეს სად უწერია ნიჭიერი ვარ? პლატონს თუ უწერია სადმე ნიჭიერი ვარ. მარტო ნიჩეს უწერია და საკისში გაატარა და კიდე სხვები არიან ესეთი გონორით, ესეთი აპლომბითა და გონორით რო ლაპარაკობენ ხო. ქართულად რო თქვა, ყინჩად და იმით. ზარებს რო შემოკრავენ, შერას მასწავლე. თან დაყენებული მანერები თუ აქვს. ლაპარაკშიდაც როგორ აჩანს ბევრში გაფუყულობა? ამოვარდნა უნდათ რა. თელიერი რო გაფუყული ვართ. ეგ არის თელი უბედურება. შიოლაშვილი ეხლა კი ჩაჩუტული, მაგრამ ეგეც როგორ იყო? პატრიარქი, უზენაესი, უწმინდესი, უნეტარესი, სულზე უტკბესი. მოკლედ ეს არის მთელი საქართველოს ხელში უჭირავს. აი ეს ღმერთს მოეწონება რომ მთელი საქართველოს ამას ხელში უჭირავს. აბა ღმერთი ამას თუ საქართველოს უჭირავს ღმერთს, მთელი galaktika, მთელი სიტყვით ატრიალებს ამას. ესე როგორ შეიძლება ის ჩვენ ესე იგი მეტაფორულადაც არ უნდა ვილაპარაკოთ. იმიტომ რომ არ არის ეგ სწორი. და ჩვენ ვიმკით, რასაც აგერ ხედავთ. კიდე გთხოვთ, ეს არ არის ისეთი მით ნათქვამი, რომ იცი რა არის, ან რაღაცა სუბიექტური აზრი იყოს. არ ეს ბიბლიას ვინც მისდევს, ბიბლიას ავტორიტეტად აცხადებს, ბიბლია გამოკვლეულია, კითხულობს, იცის სიუჟეტი, იცის ადგილები, გადააკვანძა, მოქმედებს მასზე მორწმუნე გახდა ბიბლიაზე დაყნობით, ფიქრობს ამაზე და თავის რაფინირებასა და სრულყოფილებას ახსენებს, იმისთვის ეს გასაგებია. არაფერი არ არის რთული. და ვინც მაგაში არ არის, რა თქმა უნდა, ეხლა არაფერს არ მიიღებს. არაფერს. პირიქით, მარქსიზმი გვასწავლობდა, რაც უფრო ამაყი ხარ, უფრო კარგად, თორე ისე კომპლექსიანი როგორ უნდა იყოს. და ვიყავით დაჩმორიკებულები. როგორ უნდა გამოჩნდე. სულ ამის პროპაგანდა იყო, რომ რაც შეიძლება შენ თავი ვარი არ უთხრა არაფერს გამიგე. და ყველაზე მეტად ვრეკავთ ზარებს ჩვენ, რომ ასეთები ვართ, ისეთები ვართ, ჩემი შვილი ასეთია, ჩემი შვილი ისეთია, ჩემი შვილი იქ სწავლობს, ჩემი შვილი აქ სწავლობს, ჩემი შვილი ლამაზია, ჩემი შვილი ნიჭიერია. არ არის ეგ სწორი, არა. არ არის სწორი. არავით არ გიყვარს შვილი ხმა არ მოიხო. წყნარად იყავი, ჩუმად იყავის. არ შეუწყოთ ხელი შვილების მაღლა ფრენას. რასაც დავთესავთ მომემკით. აგერ ჩაიწერა აბსოლუტური ჭეშმარიტებები. შემდეგ კიდე არის ადგილები უამრავი ბიბლიაში, რომელიც ცხადება აბსოლუტურ ჭეშმარიტებად. ხო არის რელატიური რაღაცეებიც კიდე მანდ, ხოლო როცა იძახიანი, მაგრამ არის რომელიც არის აბსოლუტური, უცვლელია ყველა ეპოქაში, ყველა დროს და ყოველთვის სრულდება. არა მარტო ეს ადგილი. არამედ დაწყებული აი შესაქმიდან ბოლომდე რო გავდივართ, სადაც განსაკუთრებით უკვე იმაში რომ შემოდივართ წინასწარმეტყველების განყოფილებაში. და რო გადავშლით ამას და უკვე იწყება მათ. აი უნდა ვიცოდეთ რა არის მათ ნათქვამი ისეთი რომელიც ყველა დროისთვის არის აბსოლუტური. და არა რელატიური. წიგნებს რო წერენ ადამიანები რელატიურია. გარკვეული საუკუნე შეიძლება გაძლოს და მეორე უკვე მოძველებულია. აი აბსოლუტურად მოძველებულია მთელი რიგი რაღაცეები, თქვათ, ქართულ ლიტერატურაში. თვით საქართველებისთვის. ხო, აბსოლუტურად მოძველებულია. იმიტომ რომ დღევანდელ ლიბერალურ ქართულ ცნობიერებას აბსოლუტურად მიუღებელია, თქვათ, რუსთაველი. საერთოდ მე გაუგებარია. გაუგებარი ცოტა სხვა სიტყვა. ეს ეთიკური ნორმები მისთვის არის სასაცილო.
ხვდებით? იმიტომ რომ რელატიურია ეს არ არის აბსოლუტური ჭეშმარიტებები მათ. პოეზია, ხელოვნება, ესთეტიკა, ლიტერატურა. ასეთი არ არის ბიბლია? ბიბლიაში არის მოყოლებული აი კაცობრიობიდან აი დასასრულამდე აბსოლუტური ჭეშმარიტებები მარტო აქ არის. ყველა დროისთვის, ყველა ეპოქისთვის რო სრულდება. აი ამას თუ დავაფიქსირებთ და გადმოვიტანთ, აი რაღაცა იქნება შემოკარგებო. აი აბსოლუტური ჭეშმარიტებად არის მთელი წერილი ღვთივსულიერია. სასარგებლოა სასწავლებლად, შემდეგ სამხილებლად, გამოსასწორებლად, დასარიგებლად სიმართლეში. რათა აი ეს დასავლი კაცი სრულყოფილი იყოს მის კეთილ საქმეში. ეს არის აბსოლუტური ჭეშმარიტება. ყველა დროის ჭეშმარიტება არის. 10 მცნებებზე აღარ ვლაპარაკობ, აბსოლუტური რო არის ყველა დროისთვის. არა კაცკლა, არ იპარო, არ იმრუშო. არ გინდოდეს სხვისი. ეს არის აბსოლუტური ჭეშმარიტებები. და ასეთია მიმობნეული სულ, ხო? ჯერ მარტო ამ ცხოვრებისთვის და ეხლა იქ რასაც ლაპარაკი არის, იქით ამ მოსვლაზე, აღდგომაზე, რამე ეს უკვე ჩემთვის ეგეც აბსოლუტური ჭეშმარიტებაა და არა მარტო ჩემთვის. მე ვლაპარაკობ ახლა რაც ხილულ სამყაროში დაგვიდო წესები და ის არ იცვლება, არ უნდა შეიცვალოს, ხო? კონსტიტუცია იცვლება, ხო? თქვათ სტალინი შეიცვალა, ბრეჟნევი, მერე შევარდნაძე. ეს არ იცვლება. მოდის თაობა და ეს აღარ ეთანადება ის თქვათ ის კანონები, სოციალური ის რო გაფართოვდა ინფრასტრუქტურა, ტექნიკა, სულ ყველაფერი ის კანონები უკვე გადამუშავდება და რჩება რაღაცა კანონში პარაგრაფი, რომელიც ზუსტად ისეთი ინფრასტრუქტურულ ცხოვრებაში ვართ, ის დარჩება. და მაინც შეიცვლება. ახლა დღეს სულ სხვა რაღაცეებია, ხო? სულ სხვა ეკოსისტემაში ვართ, ტექნიკა, ყველაფერი აბსოლუტურად შესაბამისად ამას სხვანაირი კანონები ჭირდება. კანონები არეგულირებს საზოგადოებაში ცხოვრების წესებს და ამით სიმშვიდეს გარანტიას გვაძლევს კანონები. აბა გადახედეთ რა ხდება. ჯერ მარტო მე რამდენჯერ ჩასწორებები და შესწორებული ამერიკის შეერთებული შტატების კონსტიტუციაში. გადახედეთ ნახეთ. რამ გამოიწვია ისინი ყოფიერება გაფართოვდა. ცხოვრების ასეთი დონე სხვანაირი გახდა, ტექნოლოგია, ყველაფერი და შესაბამისად სულ სხვა რაღაცეების ის მოვიდა. ეთიკური ნორმები, მორალური, სექსუალური ნორმებიც შეიცვალა და შესაბამისი კანონის ცვლილებები კონსტიტუციაში აღმოჩნდა. ვინი ფიქრობდა მაგას, რომ მოვიდოდა დრო, სადაც უკვე დაკანონდებოდა ჰომოსექსუალისტური ურთიერთობა ოფიციალურ დონეზე. ვაშინგტონის დროს ვინმეს თავში მოვიდოდა. შეიცვალა? შეიცვალა. ამიტომ ის კანონი აბსოლუტური არ იყო. არც ეს არის აბსოლუტური. მოვა თაობა და შეიძლება ეს კიდე შეცვალონ. ან კიდე გააფართოვონ. უფრო გაფართოება იქნება, ცოდვა უფრო გაფართოვდება, მეორეთ მოსვლამდე ეს ნამდვილია. ეს კიდე ყველა დროს და ყველა იმაში უცვლელია. ამას ეკამათებიან და ახლა ეკამათეთ ღმერთს, ვინ რას მოიგებს ღმერთთან კამათში? ვერავინ, ყველა წააგებს. შემდეგ აი აბსოლუტური ჭეშმარიტება კიდე ერთი ადგილი. ესე იგი ხო იძახიან უამრავი გზებია ეს არის. ბიბლია გვეუბნება რომ არის ორი გზა. ფართო და ვიწრო. ეს არის აბსოლუტური ჭეშმარიტება. უმრავლესობა ფართო გზით დადიან და რას დაიტეხენ იცით. ძალიან ცოტანი დადიან ამ ვიწრო გზით, რომელიც ძნელი გზა არის. მესამე სად არის, შუალედი სად არის. აი ეს არის აბსოლუტური. რატომ არ ჯერებენ ამას და შემოყარეს უამრავი გზები? მოგეხსენებათ, ღმერთთან მისასვლელი უამრავი გზები როა, მთელი რიგი რელიგიები მაგას გვეუბნებიან. არა, ბიბლია ამას არ იძახის. არანაირად. ესეც აბსოლუტური ჭეშმარიტებაა. ყველა დროის, ყველა ეპოქაში და რაც არ უნდა შეიცვალოს, ეს არ შეიცვლება. მაგრამ მეცნიერული რაღაც აღმოჩენები შეიძლება გაუძლოს 100 წელს, 200 წელს, მაგრამ დემოკრიტეს ატომის განუყოფელობა 19 საუკუნე გაძლო. მაგრამ მოვიდა უკვე სხვა ტექნოლოგია, სხვა ისე და ატომი ნახეს რომ განუყოფელი არ არის. თორემ ატომი ნიშნავს განუყოფელობას. არა, გაიყო. აქ შეწყვეტა დემოკრიტას ამ თეორემას სხვა მიმართულებით წავიდა. ძალიან დიდხანს იყო ნიუტონის მექანიკური კანონები. მაგრამ აინშტაინმა ეს დაარღვია. მაგრამ ძალიან დიდხანს გაწვდო დემოკრიტეს სამიმან და ამაზე ააგეს ყველაფერი. ასევე ლოგიკაში არისტოტელე დიდხანს ბატონობდა და არისტოტელეს ლოგიკის თანახმად, რა თქმა უნდა, დედამიწა ბრუნავდა მზის გარშემო კი არა. ზე ბრუნავდა დედამიწის გარშემო. რამდენ ხანს გაძლო ამან? 1000 წელი, ცოტა მეტი. მაგრამ მოდის ბეკონი და ამას სხვანაირად იმაშობა. კოპერნიკმა სულ შეცვალა ყველაფერი. პტოლემაიოსი მერე კოპერნიკით იცვლება. ნახეთ, სოფლიო მეცნიერებისა და კულტურის განვითარებას თვალსაჩინოს გავადევნებთ, არაფერი ჭეშმარიტი არ არის. ლიტერატურა ავიღოთ. ლიტერატურაც ხო არის რომ ლიტერატურა რამდენ ხანს გაძლევს. უბრალოდ ერთ ქვეყანაში შეიძლება მოძველებული იყოს, თქვათ რომელიღაცა ბალზაკის რომანები, ან ჰიუგოს. მაგრამ ძალიან აქტუალურია ბალზაკის რომანები დღევანდელ საქართველოში. მაგრამ ამას არ აქვს ყოვლის მომცველი აბსოლუტური ხასიათი. რელატიურია. ხო, სადღაც შეიძლება ამან გაამართლოს.
სადღაც არა. ასევე თქვათ ქართული ლიტერატურაში სრულიად ახალგაზრდა თაობა საერთოდ არ წაიკითხავს და გულგრილია დუმბაძის რომანები თქვათ მებებია ელიკო და ილარიონი. საერთოდ არ დაინტერესებს ეს. არც ლექსიკონი, არც გაეცინება თარაფელი, არც არავინ არ კითხულობს, ხო? აი კითხეთ ახალგაზრდა ბავშვებს თუ გაქვთ ეს საკითხული. რომ დაიწყოთ, ვერ დაამთავრებენ, არც დაინტერესდებიან. იმიტომ მოვიდა თაობა, რომელსაც სხვა წარმოდგენა აქვს თავისი დროის ლიტერატურა უნდა. თავისი დროის საკითხავი უნდა, თავისი დროის ფილმი უნდა. ხო, არ არსებობს ახლა ახალგაზრდა თაობა დასვა და ფართო ეკრანზე გაუშვათ მაია წყნეთელი ან გიორგი სააკაცი. ვერ მოიწყენენ, არავინ ვერ უყურებს. ჩაატარეთიც და თუ ვაიძულეთ და დავსვით და რაღაც კი, მაგრამ თავისი გუნება განწყობით არავინ არ უყურებს ამ ფილმებს. სიმღერა კიდე შეიძლება რომელიღაცა მოусმენოს რაღაცა ფანდურზე და გიტარაზე დიპლიპიტოზე, მაგრამ მიუხედავად იმისა, რომ პატრიოტული მოტივებია. დღეს ახლა ახალგაზრდას ხა პატრიოტული მოტივები უნდა. იმას უნდა ცხოვრება, დროსტარება, ჩაცმა, ფულის შოვნა და რაღაცა და პატრიოტიზმში თუ ვერ ვიშოვესა, რა თქმა სამშობლოში ხომ გავიქცევი სხვაგან. ასე რომ ბიბლიური ჭეშმარიტებები საყოველთაოა ყველა ქვეყნისთვის და ყველა ერისთვის და ენისთვის და დანარჩენები რა მოგახსენოთ რა.